მშვიდობისა, მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს დიდი შაბათია, ნების კვირა, დიდ მარხვის ბოლო დღეა, რომელიც წინ უძღვის აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. ნების კვირაულის დიდი შაბათი მორწმუნეთათვის ერთდროულად გლოვის და ძალიან დიდი სიხარულის დღეა და ძალიან დიდი ბედნიერება გველოდება წინა. დილა მშვიდობის დღეს წმინდა მიწაზე მართლმადიდებლური სამყაროს ყურადღება განსაკუთრებით ამიპყრობილი. იქ ცეცხლის გადმოსვლას ელოდებიან. მომლოცველები მთელი მსოფლიოდან ამ უდიდესი სასწაულის ანახავად უკვე შეკრებილები არიან. განსაკუთრებული სამზადისი ასევე ოჯახებში მარხვის დასასრულს სხვადასხვა კერძების მზადებითა და სააღდგომო სუფრის მომზადების ფუსფუსია და სწორედ მარხვიდან ჩვეულ რეჟიმში კვებაზე როგორ უნდა გადავიდეთ, როგორ ავირიდოთ თავიდან კვების ინტოქსიკაცია და ასე შემდეგ, ყველაფერს დღეს დილის ლაივში თქვენ მოისმენთ და გაიგებთ ჩვენთან. კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო ამბავსაც გაგაცნობ სტუდიის სტუმრებთან ერთად თუ სიუჟეტების სახით და ამიტომაც უნდა დარჩეთ ჩვენთან 11 საათამდე და რა თქმა უნდა, ჩემო ბაჩო პირველ რიგში უნდა გავიგოთ როგორი ამინდი იქნება დღეს საქართველოში, თუმცა მინდა წინასწარმეტყველება კვლავ გამოვიჩინოთ. წინასწარმეტყველება გავიხედე ხა დილის 6-ად და უკვე მზიანათებდა და რა თქმა უნდა გადასარევი ამინდია. მაგრამ მოდი მაინც მივიწერ წინასწარმეტყველებაში. მოდი მაშინ ანა ზაქაშვილს შევეხმიანოთ და გავიგოთ როგორი ამინდი გველოდება დღეს დედაქალაქში და სრულიად საქართველოში. არ მენდო, არა. არა, გენდობი, თუ თვალებსაც ვენდობი, შენც გენდობი, მაგრამ უფრო კომპეტენტურად ჩვენი ანა ზაქაშვილი. სიამოვნებით, ანა. დღეს დასავლეთ საქართველოში დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, თუმცა დღე უმეტესად უნალექოდ ჩაივლის. აღმოსავლეთის ქარი იქროლებს 10-15 მეტრწამის სიჩქარით, ზოგან ძლიერი 20-25 მეტრწამის სიჩქარით. ჰაერის ტემპერატურა დაბლობში ღამით +11-დან +16 გრადუსამდე მოიმატებს, დღისით +23-+28 გრადუსი იქნება. მთაში კი ღამით ჰაერის ტემპერატურა +5-დან +10 გრადუსამდე მოიმატებს, დღისით კი +25-+30 გრადუსი არის ნავარაუდები. აღმოსავლეთ საქართველოშიც დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება არის ნავარაუდები, ღამით უმეტესად უნალექოდ, ხოლო დღისით ზოგან შესაძლებელი არის ხანმოკლე წვიმა ნისლით. აღმოსავლეთის ქარი იქროლებს 10-15 მეტრწამის სიჩქარით, ზოგან ძლიერი 17-22 მეტრწამის სიჩქარით. ჰაერის ტემპერატურა ბარში ღამით +2-დან +7 გრადუსამდე დათბება, დღისით +17-+22 გრადუსი იქნება. მთაში კი ღამით ჰაერის ტემპერატურა -1-დან +4 გრადუსამდე მოიმატებს, დღისით +15-+20 გრადუსი იქნება და ზოგიერთ რეგიონში შესაძლებელი არის 24 გრადუსამდეც დათბეს ჰაერის ტემპერატურა. რაც შეეხება ქალაქებს, დავიწყოთ სოხუმით, სადაც დღეს 26 გრადუსს ვარაუდობენ სინოპტიკოსები ჰაერის ტემპერატურას და დღე მზიანი და უნალექო იქნება. ზუგდიდში 27 გრადუსი არის დღეს ნავარაუდები, ფოთში კი ჰაერი 26 გრადუსამდე დათბება და ასევე მზიანი და უნალექო დღე არის ნავარაუდები. ოზურგეთში ჰაერი დღეს 24 გრადუსამდე დათბება, უნალექო და მზიან ამით ვარაუდობენ სინოპტიკოსები, ქობულეთში კი 25 გრადუსი არის ნავარაუდები. 27 გრადუსი ასევე მზიანი და უნალექო დღე იქნება დღეს ბათუმში, ხოლო ახალციხეში 22 გრადუსი ასევე მზიანი და უნალექო ამინდი არის ნავარაუდები. 25 გრადუსამდე დათბება ქუთაისში, დღეს ჰაერის ტემპერატურა, მესტიაში კი 18 გრადუსს ელოდებიან სინოპტიკოსები. ამროლაურში დღეს ჰაერის ტემპერატურა 20 გრადუსს მიაღწევს, ცხინვალში კი 16 გრადუსი მზიანი და უნალექო დღე იქნება. გორში 20 გრადუსამდე დათბება ჰაერის ტემპერატურა, თელავში დღეს 16 გრადუსს ვარაუდობენ სინოპტიკოსები, დღე აქ უნალექოდ ჩაივლის, რუსთავში კი 18 გრადუსი ასევე უნალექო და მზიანი დღე იქნება. რაც შეეხება ჩვენს დედაქალაქს თბილისს, დილიდან მზიანათებს, დღეს ჰაერის ტემპერატურა თბილისში 19 გრადუსს მიაღწევს და მთელი დღის განმავლობაში შენარჩუნდება თბილი ამინდი. ასეთი ამინდი გვაქვს თბილისსა და საქართველოს რეგიონებში შაბათ დღეს, მიაქვს დაგემშვიდობებით, დასასრულს კი ჩვენს ტელემაყურებლებს ვილოცავ აღდგომის დღესასწაულს და ვუსურებ წარმატებულ ბედნიერ უქმნებს. ძალიან დიდი მადლობა ანას, არაჩვეულებრივი ამინდის პროგნოზი გვაქვს. უფრო კარგია რა. შეგვიძლია რომ აქციისთვისაც თხლად ჩავიცვათ. ხელი მოსასხამი ისეთი რაღაცნაირი ციფრიფანა. ტაძარში დასასვლელადაც მე გვიან 12-ისკენ. და მოკეთ ვიცი რა მიხარე რომ ამინდიც რაღაცნაირად ყოველთვის გვერდით გვიდგას, ამას გვგრძნობ ხოლმე. შაბათ კვირას ყოველთვის კარგი ამინდებია სულ. ესე იგი
ამინდი და სითბო და ზაფხულისკენ მიმავალ გზებზე იყო საუბარი და შესაბამისად რუჯის სეზონიც მოვიდა ბაჭო. არიან ადამიანები, ვისთვისაც რუჯი სეზონურია. მე ნუ მიყურებ, ჩემთვის არ არის სეზონური. 4-ვე სეზონზე ჩემთვის რუჯია, მაგრამ ეხლა განსაკუთრებით ვემზადებით გოგოები და არა მარტო რუჯისთვის და მინდა გითხრათ, რომ სანამ ზეზე გასვლას მოვახერხებთ, უსაფრთხო და მარტივი საშუალება, რა თქმა უნდა, ავტორუჯია. ზოგადად ავტორუჯზე მოგვიყვება დღეს თაკოსაზინა თავის beauty line-ში და ვნახოთ რა ხრიკებს გვასწავლის როგორ უნდა ვიყოთ გაროჯულები და ლამაზები. რუბრიკის სპონსორია PSP, ჩემი ოჯახის საფთიაკი. დილამშვიდობის ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის რუბრიკა Beauty Line-ი თაკოსაზინასთან ერთად და მე დაგიბრუნდით ძალიან საინტერესო თემით. დღეს უნდა ვისაუბროთ ავტორუჯებზე და თან თქვენთან ერთად დავტესტავ ავტორუჯს და ერთად ვნახოთ როგორ შედეგს მივიღებთ. ეხლა არის გაზაფხული, უკვე ნელ-ნელა მოდის ისეთი სეზონი, რომ ვიცავთ კაბებს, მაგრამ კანი არის ძალიან ღია ფერის. კაბებს ძალიან უხდება მუქი ფერის კანი, შესაბამისად სანამ ბუნებრივ რუჯს მივიღებთ, გვჭირდება ავტორუჯი. და ვფიქრობ ძალიან დროული და თემატური არის დღევანდელი რუბრიკა. პირველ რიგში მინდა გაჩვენოთ პროდუქტები, რაც აქ მაქვს. მოკლედ, აქ მაქვს ლირენეს 2 ავტორუჯი და მე გეტყვით რა განსხვავებაა მათ შორის. ესეც ლირენეს ავტორუჯია, ეს არის ზიაიას ავტორუჯი, ხოლო ეს 2 პროდუქტი არის ესვე არის გან უშუალოდ ტანის პროდუქტები. მოდით ახლა დავიწყოთ ამ პროდუქტების განხილვა. პირველ რიგში მინდა განვიხილო ლირენეს ავტორუჯები, ესენი არის ავტორუჯ კაფები, განსხვავდება ფერით. პირველი არის კაპუჩინო, რომელიც არის შედარებით უფრო ღია ფერის და გამოიყენება უფრო ღია ფერის კანზე, ხოლო მეორე არის ესპრესო, შედარებით მუქი ფერი აქვს და თუ გინდათ უფრო ინტენსიური რუჯი, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ გამოიყენოთ. რაც შეეხება ლირენეს, აი ამ ავტორუჯს, ეს შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც კანზე, ასევე სახეზეც. ეს კი არის ზიაიას კუპუაკუს ავტორუჯი, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ ასევე ტანზე. დღეს მე უნდა დავტესტო ამ ავტორუჯებიდან ერთ-ერთი, თუმცა სანამ ავტორუჯის დატესტვაზე გადავიდოდეთ, პირველ რიგში ძალიან დიდი მნიშვნელობა მინდა მივანიჭო კანის მომზადებას ავტორუჯამდე, იმიტომ რომ თუ გინდათ რომ კარგად დაჭდეს ავტორუჯი, აუცილებლად უნდა მოამზადოთ სწორად კანი. შესაბამისად, აუცილებელია რომ ავტორუჯის წასმამდე გამოვიყენოთ სკრაბი, რომელიც მოაშორებს ყველანაირ მკვდარ უჯრედებს, კანი იქნება პრიალა და შემდეგ რუჯიც უფრო თანაბარი იქნება. დღეს მე უკვე გამოვიყენე, ეს არის მშრალი სკრაბი, მთლიან ტანზე და შემდეგ გადავალ მომდევნო ეტაპზე. შემდეგი ეტაპი არის კანის დატენიანება, იმისთვის რომ რუჯი იყოს თანაბარი და ლამაზი. მნიშვნელოვანია რომ მის წასმამდე გამოვიყენოთ დამატენიანებელი კრემი. დღეს უნდა გამოვიყენო ესვე არის Xerial 10-ის დამატენიანებელი, როგორც ანოტაციაში უწერია, დატენიანება გრძელდება 48 საათის განმავლობაში. კრემს თანაბრად გადავინაწილებ სხეულზე. და დაველოდები, რომ კარგად შეიწოვოს. კრემი უკვე კარგად შეიწოვა კანმა და ახლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ ავტორუჯზე. დღეს გადავწყვიტე, რომ გამოვიყენო ლირენეს კაფ ავტორუჯი, ხოლო რაც შეეხება ფერს, მოდით გამოვიყენებ ესპრესოს და ვნახოთ როგორ შედეგს მივიღებ. პირველ რიგში დატანამდე აუცილებელია კარგად შევაჭრიოთ ბოთლი. ესე. გადმოვიტანოთ ავტორუჯი ხელზე. ახლა გადავინაწილებ მეორე ხელზეც და დავიტანოთ პირველ რიგში ხელებზე. ძალიან მნიშვნელოვანია რომ არ გამოგრჩეს არც ერთი ადგილი, აი პატარა ადგილიც არ უნდა გამოგრჩეს კანზე. თორემ იმ ადგილზე დავრჩებით ძალიან ღია ფერის. კარგად გადავინაწილოთ. აი განსაკუთრებით უჭირს ხოლმე ავტორუჯს ჩაჯდომა იდაყვებში, მუხლებზე და აი ასეთ ადგილებში, ამიტომ ყურადღება მიაქციეთ, რომ ამ ადგილებში კარგად გადავინაწილოთ პროდუქტი. ახლა მეორე ხელზე გადავინაწილებ. ახლა რაც შეეხება ავტორუჯის წასმებს შორის ინტერვალს.
ეხლა დავიტანებ პირველი ფენა. თუ გინდათ ინტენსიური რუჯი, აუცილებელია რომ 2 ან 3 ფენა მაინც დაიტანოთ. და აუცილებლად დააყოვნეთ დრო, ინტერვალი ასე ვთქვათ, წარსნებს შორის დაახლოებით 1 საათი მაინც უნდა იყოს, რომ პირველმა ფენამ მოასწროს შეწოვა, შემდეგ დაამატებთ მეორე ფენას, ისიც კარგად შეიწოვება და შემდეგ უკვე დაამატებთ მესამე ფენას. საბოლოო შედეგი ექნება დაახლოებით 3-4 საათში და აუცილებლად მინდა რომ გაჩვენოთ ჩემი შედეგი როგორი იქნება, თან შევადაროთ როგორი იქნება მანამდე და შემდეგ და ერთად ნახოთ რამდენად ლამაზ ფერს მივიღებ. როგორც ნახეთ, მე მხოლოდ ტანზე წავიცვი ავტორუჯი, სახეზე არა, თუმცა ვისაც გინდათ რომ სახეზე წაიცვათ, შეგიძლიათ გამოიყენოთ ლირენის აი ეს ავტორუჯი, რომელიც არის უშუალოდ სახისთვის, ტანზე შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს ავტორუჯი და სახეზეც, ხოლო რაც შეეხება ქაფს, შეგიძლიათ გამოიყენოთ მხოლოდ ტანზე. მე 1 საათში კიდევ დავიტან 1 ფენას და შემდეგ გაჩვენებთ საბოლოო შედეგს. ასეთია ავტორუჯის შედეგი, ზუსტად 3 საათის შემდეგ, როგორც უკვე გითხარით, დავიტანე 2 ფენა და ეს არის განსხვავება, როგორი იყო ჩემი კანი მანამდე და შემდეგ. აი ესეთი იყო ჩემი დღევანდელი რუბრიკა. იმედი მაქვს, რომ ინფორმაციული იყო და დაგეხმარებათ ავტორუჯის სწორად წასმაში. მე 1 საათში კიდევ 1 ფენას დავიმატებ და შემდეგ გაჩვენებთ საბოლოო შედეგს. გეშտობებით მომავალ შეხვედრამდე და გისურვებთ ბედნიერ კვირას. რუბრიკის სპონსორია PSP. ჩემი ოჯახის საფთიაქი. აბა, ხედავ 3 საათი გადის და ხარ მუქი ფერი. მადლობა თაკოს ამისთვის და ანუ შემდეგ გადაცემაში მუქი ფერი მოხარ? იცი რა არის, მე არ ამგონია, მაინდა-მაინც ესეთი რუჯის მოყვარული არა ვარ როგორც შენ. კარგი, მაშინ მე დაგიბრუნდები შენ გამუქებულ მდგომარეობაში. კარგი ბატონო. გპირდები. ძალიან საინტერესო თემით ვაგრძელებთ გადაცემას, ფსიქოლოგიური ტრანსფორმაცია, როგორ გამოვიდეთ კრიზისიდან, დეპრესიიდან, როგორ მივაღწიოთ ემოციურ თავისუფლებას. ჩვენი გადაცემის ფსიქოლოგთან ირმა მუშკი-კვაჭაძესთან ერთად გავაგრძელებთ ამ თემას. რუბრიკის სპონსორია მენტალური ჯანმრთელობის ცენტრი დიალოგი. დიალოგი შენი სიმშვიდისთვის. დილამ შვიდობის გოგოებო. მოგესალმებით. როგორი საინტერესო საკმაოდ მძიმე თემა გვაქვს დღეს განსახილველი. თუმცა თუ როგორ უნდა გამოვიდეთ არის გადასარევი. ეგ არის ჩვენი პროფესიის დანიშნულებაც, რომ მძიმე თემებზე ისე ვისაუბროთ და ისე მოვიტანოთ ადამიანებამდე, რომ ეს რაღაცნაირად ნდობა გავუჩინოთ, რომ ამისგან გამოსვლა შესაძლებელია. გამოსავალი რომ კი ბატონო და დღეს ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენი რუბრიკის სპონსორი ქეთი მესხიშვილი მოვიწვიეთ სტუმრად. და შესაბამისად ვისაუბრებთ იმაზე, რაც ყველა ადამიანი ყოველდღიურ მდგომარეობაში გავდივართ და ფაქტობრივად ეხლა ის პერიოდი, როდესაც განახლება ხდება, როდესაც ხდება იქნება ის ბუნებრივი განახლება გაზაფხულის კუთხით თუ იქნება რაღაცა გარემოებები. ქეთი, მოდი მაშინ პირველი კითხვით შენთან გადმოვალ. ფსიქოლოგიური ტრანსფორმაცია ხო დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის ეს. ზოგადად არსებობს ესეთი მოარული აზრი, რომ ტრანსფორმაცია ადამიანის არ არსებობს და თუ რაღაცა ადამიანი არის რაღაცა კონკრეტულ მდგომარეობაში, მისი ცვლილება არ ხდება. და ეს იდეა ხელს გვიშლის მე რაღაცა თუნდაც ფსიქოლოგთან მისვლაში, თუნდაც რაღაცა პროცესებში ხდება თუ არა ფსიქოლოგიური ტრანსფორმაცია და რა დროს ხდება და როგორ ხდება, მოდი ამაზე ვისაუბროთ. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის სამართლად ძალიან საინტერესო თემაა და ბევრი მიმართულებით შეიძლება რომ გავშალოთ კითხვაზე რომ გაგცე პასუხი. რა თქმა უნდა შესაძლებელია ადამიანები ზოგადად ცვლილებები შესაძლებელია ესეც ხშირად ისმის ხოლმე რომ რაღაცა ადამიანი არის ისეთი როგორიც არის და ის არ იცვლება. გულისხმობ რას რომ ცნობიერად რაც ჩვენ ვიცით ადამიანებმა საკუთარ თავზე ეს არის ალბათ ჩვენი რეალური თავის არ ვიცი მინიმალური ნაწილი. ძალიან ცოტა ვიცით სინამდვილეში საკუთარ თავზე და საკუთარ თუ ცვლილებას დავარქმევთ საკუთარი თავის აღმოჩენის პროცესს, მაშინ ცვლილებები ნამდვილად შესაძლებელია.
თემასთან რომ მივაბა, იქნება ეს დეპრესია, თვითაშლობა, პანიკური აშლობა, ის რაც ადამიანებისთვის დიაგნოზების სახით კარგად არის ნაცნობი, ეს ჩემი აზრით არის ძალიან კარგი შესაძლებლობა და როგორც ის დასაწყისი ძალიან ცოტა ჩვენს თავზე. მანამ სანამ ცნობიერად ცხოვრებას არ დავიწყებთ, მანამ სანამ საკუთარი თავის გაცნობიერებას არ დავიწყებთ და ძალიან ხშირად, რადგან დეპრესიაზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი, ხო? თუნდაც დეპრესიული მდგომარეობა შეიძლება იყოს პრეკონტაქტი და დასაწყისი სწორედ საკუთარი თავის გაცნობის. კი, რატომ? იმიტომ რომ მაგალითად დეპრესიულ მდგომარეობაში ადამიანები ესე უბრალოდ არ მივდივართ. ან დეპრესია საერთოდაც არ არის საშიში მდგომარეობა. ეს არის მდგომარეობა, როდესაც რაც ნიშნავს, რომ ადამიანმა თავისი ცხოვრების ძირითადი წლების განმავლობაში საერთოდ ვერ მიხედა საკუთარ ემოციურ მდგომარეობას, ძალიან ბევრი ემოცია შეიკავა. შეიძლება არც იცოდეს მან, როგორ უნდა იყოს კონტაქტში საკუთარ ემოციებთან, დათრგუნა მან თავისი პიროვნების ძალიან დიდი ნაწილი და აი ამ დათრგუნვის მდგომარეობაში ადამიანები ხარჯავთ ძალიან დიდ სასიცოცხლო ენერგიას. დეპრესიული მდგომარეობა, რომელიც ხასიათდება ენერგიის ნაკლებობით, ადამიანებს საკუთარ თავზე ზრუნვა უჭირთ, სახლიდან გასვლა უჭირთ, ელემენტარული ჰიგიენის დაცვაც უჭირთ ხოლმე ხარ თუ კი ცოტა ისეთი კლინიკურ დეპრესიაზე ვისაუბრებთ, მაგრამ არსებობს ასევე ფსიქოლოგიური დეპრესია, რომელიც ძალიან მსუბუქია და ეგ მინიმუმ ერთხელ ადამიანებს ცხოვრების განმავლობაში ყველას განგვიცდია საკუთარ თავზე, უბრალოდ შეიძლება ვერც ხვდებოდეთ ხოლმე, ამ დროს მოტივაციის დავარდნა, რაღაცნაირი აზრს კარგავენ ხოლმე ადამიანები. აზრს კარგავენ ცხოვრების და თუ კი ეს აღწევს უკვე ისეთ მდგომარეობას, როცა ყოველდღიურობაში ფუნქციონირება უჭირს ადამიანს, აი როგორც წესი, აი ამ სიმპტომატიკით მერე უკვე ხდება ხოლმე, როცა თვითონ ვეღარ უმკლავდებიან მომართვა, მერე მოდიან თერაპიაში და თერაპია რა თქმა უნდა მუშაობს იმაზე, რომ ადამიანი უნდა გამოვიყვანოთ აი ამ ნაკლებად სიცოცხლის უნარიან, ხო, ნაკლებია რეალურად სასიცოცხლო ენერგია არის ნაკლები დეპრესიის დროს. გარდა იმისა, რომ უნდა გამოვიყვანოთ, ხო, ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა და თუ კი თერაპია სწორად აი ამ მიმართულებითაც იმუშავებს, არაჩვეულებრივი დასაწყისია სწორედ აი ამ ტრანსფორმაციისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ფსიქოთერაპევტები ვამბობთ, რომ ერთხელ ვიბადებით ადამიანები ფიზიოლოგიურად და მე აუცილებლად ფსიქოლოგიურად უნდა დავიბადოთ. აი ამ ფსიქოლოგიური დაბადების დასაწყისი შეიძლება იყოს თუნდაც დეპრესიული მდგომარეობა. ერთი კითხვა მექნება. შეიძლება იყოს თუ ეგ რო არ იყოს ისე ვერ იქნება. ზუსტად, კი. ეხლა არის ის მდგომარეობა, როდესაც სიმპტომატიკა ჩვენ გვეხმარება საკუთარ თავთან უბრალოდ შევამჩნიოთ იმ გარემოში საკუთარი თავი, რომელშიც ვარ და დავიწყოთ თვითრეფლექსია და დავიწყოთ იმაზე ცნობიერი ანალიზის ყურება, რაც ჩვენ გარშემო ხდება. შესაბამისად, რაც უფრო რა თქმა უნდა არ არის ესეთი მარტივი პროცესი, ხო, როდესაც ჩვენ გავდივართ კრიზისულ გამოცდილებებს და გავდივართ სხვადასხვა გამოწვევებს, თუმცა ეს გამოწვევა გვეხმარება სიღრმისეულ კონტაქტში, როგორც მკეთიმაც თქვა, სიღრმისეულ კონტაქტში საკუთარ თავთან, იმ ჩვენ ნამდვილ არსთან, რომელიც შეიძლება არც კი ვიცით, რომ ჩვენ ვართ. შესაბამისად, რაც უფრო ეკოლოგიურად გავივლით ამ გარდამტეხ პროცესებს, მით უფრო გვაქვს შანსი, რომ უფრო ცნობიერი, უფრო სავსე, უფრო მთლიანი, უფრო საკუთარ თავთან კონტაქტში მყოფი ადამიანები გავხდეთ ამის მერე. რა თქმა უნდა, შესაძლებელია ხა ბაჭო შენ კითხვას რომ დაუბრუნდე, შესაძლებელია რომ ეს ცხოვრებით ტკბობა ამ ასეთი კატაკლიზმების და ამ ხელარყევების გარეშეც გქონდეს ადამიანებს და ბევრი ადამიანია, როდესაც ესეთ საკუთარ თავთან პრეკონტაქტის ფაზაში ცხოვრობს და ეგეც რაღაცნაირი მოცემულობაა, თუმცა იმ სიღრმეს ადამიანი, რომელსაც კრიზისის გავლის შემდეგ პოულობს, ხო, ასეთ სიღრმეში ადამიანს ვერ არის ხოლმე. და აი ეს ტრანსფორმაციის გზა არ არის მარტივი და ეს სიმპტომები, როგორც თქვი, არ არის სიმპტომი დროს არ არის რაღაცა განსაკუთრებული პრობლემა, ხო? აი იქნება ეს დეპრესია თუ რა. როგორც წესი სიმპტომი არ არის მთავარი პრობლემა. თუ დეპრესიას ავიღებთ როგორც სიმპტომს, დეპრესია არ არის მთავარი პრობლემა. მთავარი პრობლემა არის ის მიზეზები ფსიქოლოგიური, რომელიც გამოც ადამიანი მერე გადადის უკვე დეპრესიულ მდგომარეობაში. მე ვაჩოს კითხვა, ძალიან საინტერესო კითხვა, თერაპევტზეც ძალიან ბევრი არის დამოკიდებული, იმიტომ რომ თერაპევტმა შეიძლება აირჩიოს და იმუშაოს ზედაპირულად და რაღაცნაირად მსუბუქად გამოიყვანოს ადამიანი აი ამ დეპრესიული მდგომარეობიდან და ეს ძალიან ადვილად მოსახერხებელია და დაუბრუნდეს ის ყოველდღიურ ცხოვრებას, მაგრამ შეიძლება აიღოს უფრო მეტი პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე და ჩაუღრმავდეს ცოტა უფრო სიღრმისეული პროცესი წამოიღოს, იმიტომ რომ დეპრესიაში როგორ მივდივართ, აი მარტივი მაგალითი რა თქვა, ხო, ელემენტარულ ყოველდღიურ ურთიერთობაში, ხო, მე თუ კი მიჭირს არ შემიძლია საკუთარი თავის ბოლომდე გამოვლენა, ხო?
მაგალითად რაღაცას მეუბნები და მე პასუხობ, თუმცა იმაზე მეტის კიდე შიგნით ვიტოვებ. ანუ თუ კი არ ვავლენ საკუთარ თავს, თუ კი საკუთარ ემოციებს არ ვავლენ, ძალიან ხშირად შეკავებული ბრაზი არის ხოლმე ის ძალიან დიდი ენერგია, რომელიც რადგან ბრაზი თავისი ინტენსივობით ყველაზე ძლიერი ემოცია, ხო, აი გაბრაზება არის ყველაზე ძლიერი, ყველაზე დიდი რაოდენობით ადრენალინი გაბრაზების დროს წარმოიქმნება. ამ ემოციას როცა ვიკავებთ ადამიანები, ეს არის ყველაზე ისეთი ძლიერი განმაპირობებელი, რომ მე რაღაცნაირად დეპრესიული მდგომარეობა არის საკუთარ თავში შიგნით ჩაღრმავებული მდგომარეობა და რაც მეტად ძლიერ ემოციას ვიკავებ, ამაზე უფრო დიდი რაოდენობით ცეცხლ ენერგიას ვხარჯავ, შესაბამისად, უფრო ნაკლები მრჩება მე ყოველდღიური ცხოვრებისთვის და ამას ჩვენ ვაკეთებთ ყოველდღე ნებისმიერ ურთიერთობაში. ანუ სრულად 100%-ით ხომ ვერ ვავლენთ საკუთარ თავს. ან მიზანი ის კი არ არის, რომ მე მაინც სრულად 100%-ით გამოვავლინო, შეიძლება შეუძლებელიც იყოს, ხო? მაგრამ ის მაინც უნდა ვიცოდე, რას არ ვავლენ და რას ვიტოვებ საკუთარი თავისთვის, რომ ჩემ თავთან ურთიერთობაში აღარ მყავდეს დაბლოკილი საკუთარი თავი. თქვენ აღნიშნეთ, რომ ზედაპირული მიდგომა, თქვათ მკურნალობის ფორმა და სიღრმისეული ფსიქოთერაპევტს გააჩნიო. ამ შემთხვევაში პაციენტის кейსაც არ გააჩნია, ზოგს თქვათ ზედაპირული სჭირდება, რადგან თქვათ საწყისი ეტაპია და ზოგი უკვე სიღრმისეულად მოითხოვს, იმიტომ რომ შორსწასული პროცესია, თქვათ. რეალურად არის ის რესურსი, რომელიც ამ დროს აქვს კონკრეტულად ჩვენთან მოსულ ადამიანს, კლიენტს და თუ კლიენტის რესურსი ამ მდგომარეობაში არ ითვალისწინებს იმას, რომ რაღაცა პროცესები სიღრმისეულად დაიძრას, ხო, შეიძლება პირველი ეტაპი იყოს რაღაცა სასწრაფო დახმარების მსგავსი, რაღაცა აქ და ამჟამად დაბრუნების მიდგომა და ეს ზოგჯერ საკმარისია, ხო, არ არის აუცილებელი, რომ აუცილებლად იქ რაღაცა ქირურგიული წიაღისვლები იყოს, ფსიქოთერაპია თუმცა ის უფრო სხვა კონტაქტს განაპირობებს, მაგრამ როდესაც ადამიანი არის მოსული და არის აბსოლუტურად დესტრუქციული, კონკრეტული кейსიდან გამომდინარე დგება სტრატეგია მუშაობის, ხო? ეს შეიძლება თავიდან იყოს რაღაცა უბრალოდ რესურსში დაბრუნების პროცესი და მე ამაზე დაყრდნობით მივიდეთ რაღაცა უფრო სიღრმისეულად, იმიტომ რომ როდესაც ყოველდღიურ პროცესში თან უნდა იცხოვროს, ხო, ადამიანმა თან ფუნქციონირება უნდა გააგრძელოს, ამიტომ კრიზისული ეტაპების განცდა სხვადასხვა გარემოში იქნება ეს თავისი სოციალური პასუხისმგებლობები, სამსახური, ოჯახი და ასე შემდეგ. აქ ძალიან მინდა კიდევ შევეხო ამ ფაქტს, როგორია გარემო, როდესაც ადამიანი გადის ტრანსფორმაციის გზას. გარემოსთვისაც ძალიან არ არის მარტივი, იმიტომ რომ ეს არის სუბიექტური განცდა, რომელსაც მე ინდივიდი გავდივარ, თუმცა აქ არის ჩემი მიკროკლიმატი, ოჯახური სტრუქტურა, იქნება სამსახურეობრივი სტრუქტურა და ის მოვალეობები, რომელიც მე სხვადასხვა სოციალურ როლში მეკისრება, მეთქეთი აბა აქ თქვათ, ხო, რა მხარდაჭერა არის ოჯახის საჭირო, როდესაც ადამიანი გადის კრიზისულ ეტაპებს და ოჯახის და მეგობრების, მეგობრები, ოჯახი, ახლობელი ადამიანი და აი ის ასაკები, ხო, თუ ჩვენ რაღაცა ლეგალურ კრიზისულ ეტაპს შევეხებით, შეიძლება განვიხილოთ თინეიჯერობა და თინეიჯერობაში როგორი მნიშვნელოვანია ოჯახის სიმყარე, როდესაც მხარი დავუჭიროთ, ხო, თუმცა აი დაახლოებით იგივე სტრუქტურა უბრალოდ უფრო სიღრმისეული არის, როდესაც ადამიანი იმყოფება პანიკურ შეტევებში, შფოთვითი აშლობის ეპიზოდში, აქვს დეპრესია და ამ დროს თანაგანცდა ოჯახის წევრების მიერ არის ხშირ შემთხვევაში ცოტა სპეციფიკის საჭიროებით, ხო? აი, რა უნდა გაითვალისწინოს ოჯახის წევრებმა, როდესაც ოჯახის წევრებს აუცილებლად უნდა ქონდეთ მოთმინება, აუცილებლად უნდა ქონდეთ რწმენა და უნდა დატოვონ, კი, ემპათიაც აუცილებელია. და უნდა დატოვონ ეს პროცესი თუ ზრდასრულ ადამიანზე ვამბობთ, მით უმეტეს თუ კი ეს ადამიანი არის თერაპიაში, ამ ზრდასრული ადამიანის პასუხისმგებლობაში. ოჯახის წევრებისთვის ძალიან რთული, ანუ როცა ვხედავ ოჯახის წევრს, რომელიც არ არის კარგად, ეს ძალიან ემოციურად გვეხება. და ყველას, იმიტომ რომ მე თვითონ ცუდად ვხდები, ნახე, მე თვითონ ცუდად ვხდები, როდესაც ვხედავ ჩემი ოჯახის წევრის ცუდად ყოფნას და მინდა რომ ის სწრაფად გახდეს კარგად. რატო? იმიტომ რომ ის რო სწრაფად გახდება, მეც მომეშვება. და მეც კარგად ვიგრძნობ თავს, ხო, ანუ ამ ნაწილში ძალიან ეგოისტური ადამიანის ბუნება და რაღაცნაირად ზღვარი უნდა გაჩნდეს. როგორ? კი, ყველა ნაწილში. თუ აცნობიერებთ ძალიან კაი, მაგრამ თინეიჯერების შემთხვევაშიც რა თქმა უნდა იგივეა, უბრალოდ ანუ ის რაც ოჯახის წევრებისგან შეიძლება აღიქმებოდეს, თინეიჯერები თითქმის ყოველთვის გადიან აი ამ დეპრესიულ ფაზას, იმიტომ რომ ბავშვი გადადის
გარდამავალი ეტაპია, ხო, ანუ ვიდრე გახდება ზრდასრული, უნდა იყოს ეს მოზარდი და ამ მოზარდობაში აღარ ისეთი ვარ, როგორიც მანამდე ვიყავი, ისიც არ ვარ, როგორი ვარ, აი ისიც არ ვიცი უბრალოდ როგორი ვარ და ანუ ვეღარ ვარ ისეთი, ვეღარ ვცხოვრობ ისე, როგორც მანამდე ვცხოვრობდი, არ ვიცი როგორ უნდა ვიცხოვრო, ეგეც არ ვიცი და აი მანდაც არის ანუ ჩვენ დიდი ნაწილი ითრგუნება ამ პერიოდში და ზუსტად ამის გამოვლინებები არის ხოლმე რაც ეგრეთ წოდებული ნიშნები თინეიჯერობის ასაკში რაც შეიმჩნევა ხოლმე და რაც ჩივილებითაც მე როგორც წესი მშობლები რაღაცნაირად შეზრწუნებულები არიან. სტატისტიკურად თუ გაქვთ ეგეთი სტატისტიკა თუ არსებობს სეზონურობა გააჩნია დეპრესიას, იმიტომ რაღაცა ზამთრის პერიოდი მგონია რომ უფრო ხელსაყრელია ხოლმე ესეთი ადამიანებისთვის. ანუ ამინდის, იმიტომ რომ ხო ვიცით რომ სკანდინავიურ ქვეყნებში მიუხედავად იმისა რომ სოციალურად და ყველანაირად ყველაზე დაალაგებული ქვეყნებია, დეპრესიის მაჩვენებელი უფრო მაღალია. ხო, გარდამავალ პროცესებში ისედაც როდესაც ჩვენ ტრანსფორმაციას განვიცდით და თან რაღაც გარდამავალი იქნება ეს გაზაფხული და შემოდგომა, როდესაც ეს ყველაზე მეტად არის ცვლილება, ამ დროს რეზონირებთ ძალიან, როდესაც შინაგანი პროცესები იცვლება, ასევე ამაზე მოქმედებს, რა თქმა უნდა, ეს გარდამავალი პროცესები, რომელიც გარემოშია და არა მარტო სეზონი, არამედ მიკროკლიმატი, რომელიც სოციუმშიც არის, ხო? სოციუმში თუ მაგალითად თვითონ არის გარდამავალ პროცესში მყოფით, არსებობს ესეთი აღმოსავლური წყევლასავით, რომ შენი ცხოვრება გარდამავალ ეპოქაში, იმიტომ რომ გარდამავალ ეპოქაში ცხოვრება ხელს გიშლის, რომ შენი შინაგანი რაღაცა სიმყარე იპოვო, ხო? ხო, სიმშვიდე იპოვო და ეს გარეგანი ბობოქარი, ცვლადი გარემო თითქოს შენი შვიდაცვლილების საშუალებას არ იძლევა და სამწუხაროდ ჩვენ რეალობაში ცვლადი გარემო გვაქვს და ამიტომ მომატებულია. სუბობოქრად დავიბადე, სუბობოქარი ზუსტად, ამიტომ რაც უფრო ესეთი ღირებულებების სტატიკური გარემოა, ხო? ამიტომ ოჯახში რომ რაღაცა ერთ აზრზე უნდა იყოს დედმამა მინიმუმ ბავშვთან გაზრდის პროცესში, იმიტომ რომ სტატიკური მდგომარეობა შენ ამ სიმშვიდეს მაინც განიჭებს, რომ იქ რაღაცა არის მუდმივი, მყარი და კონსტრუქციული და მე შემიძლია აქ რაღაცა ჩემი მაჭარი ვდუღდეს, სანამ დავდუღდები, ხო? გარდამავალ პროცესში ვიყო, მაგრამ როდესაც გარემო გარდამავალია, იქნება ეს რაღაცა ღირებულებების ცვლილება, იქნება ეს ამინდი თუ ასე შემდეგ, ჩემი ტრანსფორმაციის პროცესი ორმაგად რთულია, იმიტომ რომ არ ვიცი რას მოვეჭიდო. არ მაქვს მუდმივი სიმყარე გარედან. და როდესაც შინაგანი სიმყარე არ მაქვს, გარე ოჯახი, ამიტომ ვახსენეთ, ხო, ოჯახის სტაბილურობა, სახელმწიფო სტაბილურობა მე მაძლევს საშუალებას, რომ ამ შვიდ დაცულ გარემოში ჩემი ტრანსფორმაცია უფრო ეკოლოგიური პროცესით იყოს ჩემთვის. შესაბამისად, აი ეს როდესაც რეზონირებთ გარემოს პროცესებთან, განსაკუთრებით რთულია ხოლმე და თუ დაუბრუნდებით თემას და ძალიან ისე არ წავალთ ლირიული გადახვევით, როდესაც თინეიჯერი ამ გარდამავალ პროცესშია, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მშობლების ფსიქოლოგიური მხარდაჭერა, საფრთხე რომ ის მყარად იყოს და ის არ რეზონირდეს ბავშვის აი ამ არ შევიდეს კონტაქტში, აი ამ აფეთქებასთან, ხო? თვითონაც არ დაიწყოს რაღაცნაირი ემოციური ბობოქრობა, იმიტომ რომ ძალიან მარტივია, რომ შენ გამოხვიდე რაღაცა სტატიკური მდგომარეობიდან. თუმცა აქვე ვიტყვით იმას, რომ ხო, გინდა და რამის დამატება? იმის, რომ რა თქმა უნდა, სეზონი ახდენს გავლენას, არ ვიცი, ჰორმონალური ცვლილებები მიმდინარეობს ამ დროს ორგანიზმში და თუნდაც ის, რომ შემოდგომა და ზამთრის პერიოდში მზე ნაკლები ჩვენ გაგვიმართლა მაგ ნაწილში, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა არაჩვეულებრივი მდებარეობით არის და ასე თუ ისე მზე ყოველთვის გვაქვს, მაგრამ როდესაც ხო, ანუ ჰორმონალური ცვლილებები ამ დროს პარალელურად რა თქმა უნდა მიმდინარეობს ორგანიზმში, ეს არის ბიოქიმიური პროცესი და ამინდიც ხელშემწყობ ფაქტორად გვევლინება ხოლმე. თანაც ანუ დეპრესია ესე მოღრუბლულია შიგნიდან ამინდი და როცა გარეთაც მოღრუბლულია ამინდი, რა თქმა უნდა უფრო ადვილად მე რასაც ისედაც შიგნიდან ვგრძნობ, გარეთ უფრო ადვილად ვხედავ. მიდასტურებს კი და ყველაზე მთავარი ალბათ ამ ნაწილში რაც ადამიანებმა უნდა ვისწავლოთ, არ აქვს მშობლებს თინეიჯერობის პერიოდი იქნება თუ ზრდასრულობის პერიოდი, მართლა გაზაფხულს გავს დეპრესიიდან გამოსვლა, იმიტომ რომ საკუთარ ემოციებთან კონტაქტის დამყარება უნდა ვისწავლოთ. ადამიანი, რომელიც ვერ ამყარებს საკუთარ ემოციებთან კონტაქტს, ის ძალიან ადვილად მოწყვლადია, რომ წავა აუცილებლად ან დეპრესიულ მდგომარეობაში, ან შფოთვა გაუძლიერდება. ყველაზე ძირი, ანუ ესე ვთქვათ, რაღაცნაირი გამაერთიანებელი პრობლემების, რომლითაც მე ჩვენ ცხოვრებაში კი მოდის, თუნდაც დეპრესია თუ სხვა ესეთი ფსიქოლოგიური პრობლემები, ეს არის
იმის რომ მე უბრალოდ არ ვიცი როგორ უნდა ვეურთიერთო საკუთარ თავს, ანუ არ ვიცი საკუთარ ემოციებთან კონტაქტი როგორ უნდა დავამყარო. აი თქვენ ახსენეთ რწმენა და რაღაცა მხარდაჭერა ოჯახის წევრების, მეგობრების თუ ასე შემდეგ, ხო? რწმენა საბოლოო ჯამში მოდის იქიდან რომ მე ვიცი რომ აი ეს პროცესები რომელიც ჩემს მეგობრის, შვილის, თანამშრომლის, რა ვიცი, თუ ასე შემდეგ ეს პროცესი საბოლოო ჯამში დასრულდება მისი ასე ვთქვათ ხელახალი დაბადებით. ეს ლოდინით დასრულდება. მე მაინტერესებს აი ეს რწმენა იმისთვის ახლა ჩვენი ალბათ გადაცემის და ამ რუბრიკის მთავარი მიზანი არის რომ ცნობიერება ავამაყლოთ, ხო? ეს რწმენა როგორ უნდა დავანახოთ ჩვენს მაყურებელს, რომ საბოლოო ჯამში არ უნდა მივა იქამდე, თუ რა უნდა გააკეთოს ამ ადამიანმა იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში მოხდეს ტრანსფორმაცია მისი. დახმარება სად არის საჭირო, რასაც ახლა ჩვენ ნაწილობრივ ამაზე უკვე ვსაუბრობთ. მაგრამ რა ეტაპები უნდა გაიაროს ასეთმა ასეთ მდგომარეობაში მყოფმა როგორც თვითონ ადამიანმა, ასევე მის გვერდით მყოფმა ადამიანებმა იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში ყველაფერი მშვიდად და კარგად გაგრძელდეს. ხო, მოდი მე დავიწყებ რამოდენიმე პუნქტს და მე რეკეთით გააგრძელებს. პირველი არის ის, რომ თუ მე რაღაცა მიჭირს და კრიზისული ან ემოციური ფონი მაქვს, ან დეპრესიული განწყობა, პირველი დავაფიქსირო რა ხდება ჩემ თავს. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ეგეც ერთ-ერთი დაცვითი მექანიზმია, რომ საკუთარ თავსაც კი არ ვუტყდები, რომ რაღაცა ხდება. რაღაცა ისე არ არის, როგორც ჩემთვის, რომ ეგ არის ყველაზე მინიმალური, რომ ჩემი აღიარება. კი, აღიარება დაფიქსირება. რომ კითხვის დასმა, სანამ აღიარებთ, ჯერ კითხვა დავსვათ, რომ ის რაც ჩემ თავს ხდება, ეხა ანუ ალბათ 80% ადამიანების, როგორც კი აი ამას პირისპირ ვუდგებით, რომ რაღაცა ესე არ არის და ესე არ ხდებოდა არც აქამდე და ნორმა არ არის, ეს უკვე ძალიან დიდი ნაბიჯია, უდიდესი ნაბიჯია, როდესაც მე ჩემ მდგომარეობას მევე ვაღიარებ, ვაფიქსირებ. შემდეგ ამ დაფიქსირების მერე არის ის, რომ ამის მუდმივობის აი არ განმაზოგადო დროში არ გავწეულო, ხო? აი რას ნიშნავს ეს? რომ ეს რაღაც უსასრულო პროცესი რომ არ არის და ამის დასასრული რომ არ არსებობს, აი ამის ცოდნა და ლეგალიზება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესეც დასრულდება, ესეც ეტაპია და არა ესეც რაღაცა კიდეგანო პროცესი, ხო? აი ეს ცოდნაც გვეხმარება, რომ თუნდაც პანიკური შეტევის დროს, აი შეტევის პიკი, როდესაც არის, იმის ცოდნა, რომ ეს დროებითია და მაქსიმუმ რაღაცა 5-10 წუთი გაგრძელდება და არა რაღაცა უსასრულოდ, ამის ცოდნაც კი უკვე იმის საზღვარში კუპირების შესაძლებლობას იძლევა. ან დაფიქსირება, დროში დასასრულის აღქმა და ესე ვთქვათ, ნდობა იმისი, რომ ეს დასრულდება და შემდეგ გზების ძიება, მოძრაობის დაწყება, რომ ეს მოძრაობა იქნება რაღაცა თვით რეფლექსიით და თვითზრუნვით, რაღაცა პრაქტიკებით, რომელიც მე შემიძლია ჩემ თავთან გავაკეთო, მხარდაჭერა ვიპოვო მეგობარში თუ ოჯახის წევრში, ანუ გაზიარება. და რა თქმა უნდა, ყველაზე ეკოლოგიური და ესე ვთქვათ, არის ფსიქოთერაპევტთან ვიზიტი და ამ ყველაფერზე საუბარი. თუმცა პირველი ჩემთვის ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი არის ამის აღიარება, ხო? აი, აღიარება უკვე რაღაცნაირად ერთი ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია, რომელიც თითქმის იმას ამბობს, რომ პრობლემა მალე დასრულდება. რწმენას რაც შეეხება, ძალიან ხშირად არის, რომ მართლა არ აქვთ რწმენა, ზოგი ძალიან სასწარკვეთის და იმედგაცრუების მდგომარეობაში მოდის და ხანდახან თერაპიაში ერთადერთი შეიძლება თერაპევტი იყოს თვითონ ის, რომელიც იმ მომენტში, რომელსაც ჯერა, ანუ რომელიც არის იმ მომენტში რწმენით სავსე. გარდა ამისა, ეს არის რაღაცნაირი სამყაროს კანონზომიერებაა, ხო? ანუ ტრანსფორმაცია, როგორც არის, არ ვიცი, ღამე და მე ამას მოყვება დღე, ხო? სიკვდილი და დაბადება. ცუდად, ანუ ესეც რაღაც არის სიკვდილს და დაბადებას, ანუ ამ ტრანსფორმაციას ჩვენ ყოველდღიურად რამდენიმეჯერ გავდივართ ადამიანები. ადამიანი, რომელიც თერაპიაში მოდის, იმას შეიძლება მაინც აქვს რწმენა. ანუ რადგან მოდის და რადგან ფიქრობს, რომ მე მინდა, რომც არ მოვიდეს, რომ ფიქრობს, რომ მე მინდა რომ უკეთესად გავხდე, შეიძლება ბჟუტავს სადღაც, შეიძლება სადღაც სიმციმებს სიცინათელასავით, მაგრამ მაინც აქვს რწმენა. მე უკვე რა თქმა უნდა თერაპევტზე ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მოდის, რომ უნდა გააღვივოს. თვითონ თერაპევტს უნდა ქონდეს რწმენა. მე ირმას არ თერაპევტს უნდა სჯეროდეს, რომ ეს ნამდვილად დამთავრებადი მდგომარეობა და იდეაში ამაში გამოიხატება ერთ-ერთი ინდიკატორი, ანუ პროფესიონალიზმის და თერაპევტის პასუხისმგებლობის
რომ აი ამ ურწმუნო იმეddakarbul მდგომარეობაში როცა აღმოჩნდება ადამიანი, ხო, თუნდაც მის გარშემო მათ რომ გარემოც ახსენა, ხო, ვიღაცა ერთი მაინც თუ მოიძებნება, რომელსაც ჯერა და რომელიც საყრდენია და შეუძლია რა უსაყრდენოს, ხო, მე მჯერა, ხა შეიძლება ძალიან სუბიექტური რაღაც თქვა, მაგრამ რაღაცა გარკვეული ტიპის რწმენით ვიბადებით ადამიანები. რაღაცა გვაქვს ან თან დაყოლილი არ ვიცი იმედი რწმენა მე სიყვარულში ვაერთიანებ მაგალითად ხო ეს ხო გრძნობა რაღაცნაირი თბილი დადებითი გრძნობა არ რწმენა ჩემთვის მაგიტომ შეიძლება მე ძალიან სუბიექტურად ჟღერდა მაგრამ მე მჯერა რომ ეს ყველას გვაქვს უბრალოდ ხშირად არის რომ ისეთ ცხოვრებისავე გამოცდილებებს გადაივლის ხოლმე ადამიანი რომ მართლა ძალიან რთულია რომ იმან რაღაცა ესე ცხადად შეინარჩუნოს რწმენა და კი ეჭვები არ გაუჩნდეს და ამ ბრაზის და უსამართლობის გრძნობის ფონზე რომ რაღაცნაირად აი რატო პროტესტი ბრაზი ძალიან დიდია, მაგრამ ის თუ აგრძელებს მოძრაობას, ის თუ ვიდრე ჩვენ ფიზიკურად ცოცხლები ვართ, ჩვენში შეიძლება ძალიან სიმციმებდეს, თითქმის ჩამქრალი იყოს, მაგრამ ეს მგონია რომ რაღაცნაირად ამით ვართ, ესეთები ვართ ადამიანები, ანუ თანდაყოლილია და მე უკვე როდესაც ვიღაცას ხვდები, ვისაც აქვს რწმენა, ვისაც რეალურად ჯერა და ვინც მზად არის დაელოდოს აი ამ ადამიანს, როდის გაიღვიძებს, როდის გაძლიერდება მასში ეს რწმენა, აი ეს ერთობლივი პროცესი რაღაცნაირად ნაკვერჩხალიდან და ეს არის დეპრესიიდან გამოსვლის მდგომარეობას. დეპრესიაში ადამიანი ჩამქრალია. არ აქვს მას დიდი რწმენა. ამიტომაც ჩემი სულ პირველი კითხვა იყო ეს, რომ საბოლოო ჯამში იმ ასე ვთქვათ მეტამორფოზას ყველა ვარიანტში სჭირდება დეპრესია. ანუ ამ შემთხვევაში დეპრესია არა. დეპრესია არა, ნუ გამოცდილება რომლის მერეც ხო, ნუ ამ შემთხვევაში თუ დეპრესიას საუბრობთ, ვახსენებთ კრიზისი კი აუცილებლად. ამიტომ კრიზისის მერე აუცილებლად მოხდება მეტამორფოზა. უნდა გამიჭირდეს, თუდად უნდა ვიგრძნო თავი იმისთვის რომ მივხვდე რომ რაღაც უნდა შევცვალო. კი, ზუსტად. და ყოველი დაცემა არის ისევ თავიდან. მადლობა, ქეთი, მადლობა. საინტერესო თემისთვის. ძალიან დიდი მადლობა, გოგოებო, მომძანებისთვის. ეხლა ნებისკვირაა და ზუსტად ეს სიმბოლო არის საღდგომა. უნდა სახარებაშიც ასე არის. ვინც მეორედ არ დაიბადება, ის ვერ ცხონდება. შესაბამისად, ჩვენ მეორედ აუცილებლად უნდა დავიბადოთ. ძალიან დიდი მადლობა. მომავალ შაბათამდე დაგემშვიდობები. ახლა კი ტკბილად გავალთ რეკლამაზე, ტკბილი ქვეყნის არაჩვეულებრივი ბასკებით და ბასკასთან ერთად. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვინც ახლა შემოგვიერთით, შეგახსენებთ რომ უყურებთ დილის ლაივს და მე და ხატია და ხატია უკვე თავის ტოპ 5 ამბებით გააგრძელებს ჩვენს დილის ეთერს. დილამშვიდობის ვინც ახლა შემოგვიერთით, კარგად რომ შემოგვიერთით, იმიტომ რომ ტოპ 5-ის ჯერიც დადგა და ბაჩო ისე სულ მოთქმოთ ელოდები ხოლმე და ისე მიხარია რომ მიგაჩვიამ ტოპ 5-ელს და თან რაღაცნაირად თემატურადაც ზუსტად დღევანდელ დღეს რომ შეეფერება ისეთი საინტერესო ამბები მოგემზადეთ. რა თქმა უნდა, სააღდგომო ტრადიციებზე უნდა ვისაუბროთ. ჩვენთან საქართველოში სხვადასხვა კუთხეში სხვადასხვანაირი სამზადისი ვიცით ხოლმე, თუმცა მთელს ქვეყანაში ტრადიცია ერთი გვაქვს, წითელ პარასკევს მზის ჩასვლამდე ვღებავთ წითლად კვერცხებს, მანამდე ვაცხობთ პასკას და განსაკუთრებული ფაციფუცი გვაქვს ხოლმე და სხვა შორის მე უკვე ეს ყველაფერი მოვაგვარე, პასკა ვერ გამოვაცხო, მაგრამ კვერცხი ნამდვილად ჩემით მოქვს შეღებილი და ძალიან ლამაზები გამოვიდა ბაჩო სულ რაღაცნაირი საკრავებით და ოქროსფერი შემოგარენებით არის ჩემი კვერცხები, რომ დაგპატიჟებ ხვალ, ნახავ, რომ დამირტყა დავაჭიდოთ. ხო. და შენი რო გატყდება და ჩემი არა. ესე იგი, რამდენიმე ტრადიციის შესახებ უნდა მოგიყვეთ, თუ როგორი მზადებიან სხვა ქვეყნებში აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულის შესახვედრად. ეხლა მე ერთი პატარა გამოცანასავით უნდა რებუსი ჩაგიტარო ჩემო ბაჭო, ეხლა კაცს გაჩვენებ და თუ გამოიცნობ, რომელი ქვეყანა შეიძლება იყოს. აბა შეხედე ერთი ეკრანს რა. ტოპ 5-იც ჩამრთე. აი, კარგად დააკვირდი, ნამყოფი ხარ შენ ამ ქვეყანაში, სხვათა შორის. კარგად კი ვერ ხედავ. აი, კარგი ცხოვრება რო გქონდა, გასტროლებზე რო დადიოდი და თეატრებში რო თამაშობდი მაშინ. ვერ ხედავ, მართლა გეუბნები. აქ რო გამოვიტანოთ დიდ ეკრანზე, მონიტორზე შესაძლებელია? რა ვქნა, კარნახობ კიდევაც ლოგიკასაც მიყვები, ჩემო საყვარელო და ეს ის არის, რა ქვია,
ფლორენცია კი არა. Santa Maria Fiore. კი, ჩემო საყვარელო. ნამდვილად იტალია არის. და მინდა გითხრა რომ პირველი კადრი ანუ მტრედის გაშვებაა და მინდა რომ მოგიყვეთ ძალიან საინტერესო ამბავი. ეს არის 350 წლიანი იტალიური ტრადიცია, ანუ მანათობელი ეტლის ცერემონიალი. ასე ქვია და იგი ფლორენციაში იმართება, მართალი ხარ შენ ბაჩო, ფეერვერკებით მორთული ეტლი ქალაქის ქუჩებში მე-15 საუკუნის კოსტიუმებში გამოწყობილ ხალხთან ერთად მოძრაობს და საკათედრო ტაძრიდან ჩერდება ტაძართან. არქიეპისკოპოსი ანთებს ეტლის ფეერვერკს და სანახაობაც იწყება. ამ დღეს განათებულია მთელი ფლორენცია, რადგან მთელი ქალაქის მასშტაბით ფეერვერკებს უშვებენ და დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში ქალაქი მთლიანად ფეერვერკებშია გახვეული. იტალიელები ვნების პარასკევს ქუჩებში ჯვარს ეზიდებიან და მსვლელობა ვატიკანში იწყება და რომაული ამფითეატრის, ანუ კოლიზეუმის კედლებთან მთავრდება. შემდეგ კი, რა თქმა უნდა, კვირას ათასობით ადამიანი წმინდა პეტრეს მოედანზე რომის პაპის ქადაგების მოსასმენად იკრიბება. Francis continued his prayer for peace, saying, quote, აი, ზუსტად კადრებიც ახლა გადის და მაყურებელიც ხედავს და ჩვენც დიდი სიამოვნებით ვადევნებთ თვალყურს. Era disprezzato e non ne avevamo alcuna stima. Emergono di un Dio secondo e siamo venuti a visitarlo. გადავინაცვლებთ სხვა ქვეყანაზე სმიგუს დინგუს. ეს არის პოლონური ტრადიცია, რომელსაც სველი ორშაბათი ეწოდება და ახლა რა ხდება ჩემო ბაჩო, აგერ მოგიყვები ამ წუთას რომ არ დაიბნე უცებ. ესე იგი ამ დღეს აუცილებლად უნდა გაიწუწო თურმე, ქუჩაში ერთმანეთს წყლით წუწავენ და ამით პოლონელებს ჯერათ რომ წყალს ჯანმრთელობა წარმატება და კეთილდღეობა მოაქვს. და ამ დღეს თუ არავინ გაიწუწა და გაგწუწა და არ დასველდი ცუდის ნიშანი ყოფილა ჩემო ბაჩო. ასეთი უჩვეულო ტრადიცია აქვს პოლონელებს და ძირითადად თურმე ბიჭები ცდილობენ რომ გაწუწონ გოგონები რომ იმ წელს დაოჯახდნენ და ესე იგი წუწაობა ჩვენ რომ ბავშვობაში გოგოები რომ დაოჯახდნენ. ნახე როგორია. და ჩვენ რომ ბავშვობაში ზაფხულში ვწუწავდით ხოლმე პოლონელებისთვის ეს ერთგვარი ტრადიცია, ჩემო საყვარელო. როგორი მრავალფეროვანია სამყარო. კი, ძალიან. და ყველას თავის ტრადიცია აქვს და ძალიან მნიშვნელოვანია ამ ტრადიციების ცოდნაც. იმიტომ რომ შეიძლება უცებ საღდგომოდ მოხვდე პოლონეთში და ვიღაცამ რომ გაგწუწოს, ხო არ უნდა დაიბნე და ხო უნდა მიხვდე რომ საწვიმარიც არ უნდა გეცვას როგორც ხვდები და ვუყურებ. არა, უნდა შეგეხოს ის წყალი, რომ ჯანმრთელობა და სიკეთე მოგიტანოს. ესე იგი, სემანა სანტაზე უნდა გადავიდე. სემანა სანტა ეს არის წმინდა კვირა ესპანურად და ესპანელებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ტრადიცია და დღესასწაული. ეს გახლავთ რელიგიური ერთგულების და კულტურული მემკვიდრეობის ნაზავი, რომელიც ქუჩის მსვლელობებს, საეკლესიო მესას და მუსიკას აერთიანებს. საოცრად გამობრანჭულები დადიან ამ დროს ესპანელი ქალები, მიუხედავად იმისა, რომ მათ დიდი მანძილის გავლა უწევთ, ბევრი მათგანი შეიძლება მაინც მაღალქუსლიანი ფეხსაცმლით იხილოთ, ბაჩო და მე მგონი გაგახსენდა შენი ახლო მეგობარი სულ ქუსლებზე აღმართული რომ დაიარება ქუჩებში აღმადაღმა და სხვა ჯერ აქციებზეც კი ქუსლებით რომ დგას. აი რაღაცა მსგავსება ვნახე ესპანელებთან ჩემი ნამდვილად ჩემო კარგო. აი მაგალითად სევილიაში სემანა სანტას პერიოდში ჰაერი საკმეველი სუნით ივსება. ქუჩებში ისმის სხვადასხვა მუსიკა, ფლამენკო სტილის რელიგიური სიმღერები, ქალაქი განთქმულია თავისი რა თქმა უნდა სახარებით, პასოსებით და რთულად დამუშავებული სცენები იდგმება კიდევაც. სევილიაში ამ მსვლელობის მონაწილეები ძირითადად პატარა გოგო-ბიჭები არიან. ბიჭებს ხელში პალმის რტოები უჭირავთ, მაგრამ ეს არ არის ფესტივალი, ჩემო საყვარელო. გოგოებს კი ტკბილეული, რომელიც შემდეგ მღვდელმა უნდა აკურთხოს. ხოლო პალმა დე მალორკაზე, პალმის ტაძრის წინ, ანუ ლასეუს წინ ქრისტეს ვნებანს გადმოსცემენ. ძალიან მდიდარი საღდგომო ტრადიციები აქვს ესპანელებს და სხვა ევროპული ქვეყნებისგან განსხვავებით ისეთი დახუნწული და ძალიან საინტერესოა და ნამდვილად გამოირჩევიან კიდევაც ამით. narrow streets,
ეხლა გადავიდეთ საფრანგეთში და მინდა გითხრათ, რომ დიდი ხუთშაბათიდან ვნების შაბათამდე იესოს სიკვდილის გლოვის ნიშნად ზარები რეკვას წყვეტენ. მხოლოდ აღდგომის კვირას, ქრისტეს აღდგომის სიხარულის გამოსახატად იწყებენ ზარები რეკვას. ამ დღეს აქტიურად ამზადებენ შოკოლადის კვერცხებს, შემდეგ ბავშვებს უმალავენ, რომ კვერცხების პოვნა სახალისო იყოს პატარებისთვის. მოძებნიან თუ არა ბავშვები კვერცხს ჰაერში უნდა ისროლონ იგი და პირველი ვისაც საღდგომო კვერცხი დაუვარდება და გაუტყდება, ის ბავშვი წაგებულად ჩაითვლება. ხოლო სამხრეთ საფრანგეთის ქალაქ ჰაუსში კი 4500 კვერცხისგან ამზადებენ გიგანტურ ომლეტს, რომელიც 1000-მდე ადამიანი მონაწილეობს ამ დამზადებაში და ეს ტრადიცია სხვა შორის სათავეს ნაპოლეონის ლაშქრობებიდან იღებს, რადგანაც ერთ-ერთი მოგზაურობის დროს ის ჯართან ერთად ამ პატარა ქალაქში გაჩერდა, სადაც თურმე სულ ომლეტს მიირთმევდა, უყვარდა ალბათ ომლეტი მას და ერთ-ერთ ჩასვლაზე ბრძანება გაუწია თურმე, რომ ყველა ადგილობრივსო შეიკრიბეთო და ერთად გააკეთეთ გიგანტური ომლეტი ჩემი არმიისთვისო. მოკლედ ასე იქცა და ჩამოყალიბდა ომლეტის მომზადება ამ დღის ტრადიციად ჩემო ძვირფასებო. ნახე რა მხელა ომლეტია ხედავს ახლა მაყურებელიც და მგონია გემრიელიც იქნება. გემრიელიც იქნება, იმიტომ რომ გულით და სულით არის დამზადებული და ადამიანები აქცოვენ თელს ენერგიას და ემოციას ამ ყველაფერში, რადგანაც ტრადიციაა და დამზადება სავარაუდოდ არც ისე გულით და სულით იქნებოდა, რადგან დამპყრობელი გეუბნება, რომ დამიმზადეო ჩემი ჯარისთვისო და ახლა ალბათ გულით და სულით. ხო, მაგრამ საფრანგეთის ქალაქი იყო და მათთვის ნაპოლეონი დამპყრობელი რატო იყო პრინციპში? საფრანგეთი? ბოდიში უკაცრავად. იცი ნაპოლეონი ლომი იყო და ძალიან ფრთხილად მესაუბრე მასზე. ესე იგი, მოდი გინდა ინგლისში გადავიდეთ, უცებ, რადგან რაღაცა საუბარი იყო ესეთ მნიშვნელოვან ქვეყნებზე, რა თქმა უნდა, ინგლისი არ უნდა გამოგვრჩეს. ინგლისში აღდგომა ნამდვილი შოკოლადის დღესასწაულია. საკონდიტოროებში შოკოლადის უამრავი კვერცხი მზადდება, გამთენიისას ტაძრებში ღვთისმსახურება მიმდინარეობს, ოჯახებში კი საღდგომო პუდინგს და ღვეზელებს ამზადებენ. აღდგომის ყველა ცდილობს ახალი ტანსაცმლის ჩაცმას, რა კარგი ტრადიცია ქონიათ. ამზადებენ ჯვრის ფორმიან ფუნთუშებს და როგორც გითხარით, შოკოლადის კვერცხებს. აღდგომის დღეს კი ბავშვები დაუღალავად ეძებენ საღდგომო კურდღლის მიერ დატოვებულ კვერცხებს და ამ დღეს იმართება შეჯიბრი, რომელსაც ექსტრავაგანზა ქვია, რომლის გამარჯვებული ის ბავშვი ხდება, რომელიც ყველაზე მეტ კვერცხს იპოვის. სხვათა შორის ინგლისელებისთვის აღდგომა ბევრად უფრო მნიშვნელოვანი დღესასწაულია თურმე, ვიდრე შობა. წარმოგიდგენია? დიდი სიამოვნებით მივიღებდი მეც მონაწილეობას ამ რაღაც ძალიან გასართობ და სასიამოვნო ბავშვი რომ იყო ალბათ. ბავშვი რომ იყო. არა, რატო ბავშვებსაც დავეხმარებოდი. ნახე, კურდღლის მიერ დატოვებული შოკოლადის კვერცხები. მაგარია. აი, ამაშია საქმე, ხედა? საყვარლები არის. მიცი რა არის, ტოპ 5 დავასრულე. მართალია მე-6-ია, მაგრამ მე არ შემიძლია, რომ ძალიან მოკლედ ამერიკის შეერთებული შტატებიც არ დავამატოთ, ჩემო ბაჩო და მინდა გითხრათ, რომ 130 წელზე მეტია თეთრი სახლი საღდგომო კვერცხებით გაზარდობ თამარს მასპინძლობს, რომელთაც დიდი ჯოხებით აგროვებენ და ამას გარდა იმართება სპორტული, მუსიკალური და სხვა ღონისძიებები. მინდოდა მეთქვა, რომ არც ამერიკის შეერთებული შტატები ჩამორჩება ამ უმნიშვნელოვანეს დღესასწაულს და ასეთი მრავალფეროვანია ბაჩოს თქმის არ იყოს და ასეთი საინტერესოა მსოფლიო და აქვე მე შენ რომ გამაფრთხილე შენი გაფრთხილება გავითვალისწინე და აი გახსოვს კოსმოსში რო გაფრინდნენ გოგოები? ხო. კეთი ფერი და ვეზოს მეუღლე და ასე შემდეგ. რო დაბრუნდებიანო შემატყობინეო ხო მითხარი? დაბრუნდნენ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ამ ინფორმაციისთვის და ზოგადად ასეთი საინტერესო ამბების გაზიარებისთვის. რა მეხوار დაგაკელი? არა, რას ამბობთ. ესე იგი, გავაგრძელოთ საღდგომო თემაზე საუბარი და რა თქმა უნდა, სუფრაც ერთ-ერთი ტრადიცია, რომლისთვისაც ყველა ოჯახში, ასე ვთქვათ, საგანგებოდ ემზადებიან და სადღესასწაულო კვებით ნაწილზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ექიმი, ენდოკრინოლოგი ნინო ლომთაძე. ქალბატონო ნინო, დილამშვიდობის მოგესალმებით, ჩვენს გადავუსხდებით ჩვენს სტუმარს და ჩვენს მოვალთ.
გილოცავთ წინასწარ დღევანდელ დღეს. გილოცავთ, ტელემაყურებელს წინასწარ. აი ესეთ მნიშვნელოვან დღეს დაგპატიჟეთ ჩვენთან და მოგიწვიეთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი საღამოა დღეს და ხვალიდან უკვე ადამიანებისთვის იწყება ესეთი ორგანიზმისთვის ცოტა დატვირთული, მაგრამ ადამიანებისთვის ძალიან სასიამოვნო კვირეული არა, ჩემო ბაჩო? კი, ხო, განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, ვინც მარხულობდა და ახლა, ასე ვთქვათ, გაუხსნილდებათ. და ბაჩო, პირველს რას მიირთმევა? აი კვერცხის და პასკის შემდეგ რა გაქვს დაგეგმილი? შენ უკვე გეწოდინება. ნუ ალბათ ჩაკაფული. ჩაკაფული. ეს რაღაცა ისეთი ჩვენი ტრადიცია არის, რომელიც ძალიან მიყვარს როგორც ჩაკაფული, ასევე ის ტრადიცია, რომ ჩაკაფული აღდგომას მზადდება ხოლმე. ხო, რომელიც მე მგონი არც თუ ისე მარტივია ორგანიზმისთვის, ესე უცებ მისართმევად ამდენი მწვანილი ერთად. ნინო, გისმენთ რა უნდა გავითვალისწინეთ, რომ არ დავეცეთ მარხვის მერე პირდაპირ. უპირველეს ყოვლისა, მინდა აღვნიშნო, რომ თავად მარხვის პერიოდში ჩვენი ორგანიზმი ეჩვევა ნაკლებ ცხიმიან საკვებს, უფრო მცენარეულ საკვებს და შეიძლება ითქვას ერთფეროვან საკვებსაც. ამიტომაც, როდესაც უკვე სამარხო მინიუ სრულდება, ეს ერთგვარი გამოწვევაა ჩვენი ორგანიზმისთვის, ჩვენი კუჭ-ნაწლავის სისტემისათვის და დამეთანხმდებით სააღდგომო სუფრა მრავალფეროვანია, უხვი, გემრიელი, სუყე, კალორიული საკვები და ძალიან რთული ადამიანმა აი ამ ცდუნებას გაუძლოს. მაგრამ თუმცა შეიძლება რაღაც ხრიკებიც მოვიფიქროთ ისე, რომ მივირთვათ ეს გემრიელი საკვები, ისე რომ ჩვენი კუჭ-ნაწლავის სისტემა, ჩვენი ორგანიზმი არ დავაზიანოთ. ვინაიდან თუ ერთდროულად ყველაფერს მივირთმევთ ხომ სააღდგომო სუფრაზე, ამან შეიძლება გამოიწვიოს ჩვენი ორგანიზმისთვის ისეთი გართულებები, როგორც არის მაგალითად გულწმარვა, კუჭუკანაჭირყვის ან ნახვის ბუშტის გაღიზიანება, მუცლის შებერილობა, მაგალითად და ყველაფერი ერთად არის. მე ხო თქვენ პატარა სამარხსაც შეგისწორებთ. კი ბატონო. თქვენი მოსმენა ხომ სასიამოვნოა, ყურება ხომ საოცრებაა, საერთოდ ვერც კი. აი ესე დავამაგებ და ლამაზ თმასაც. კი ბატონო. გამოვდექი. ეს სპეციალობაც ვიცი ჩემო. ინო, იცი რა უნდა მეკითხე, მარხვის პერიოდში ხო ადამიანები არიან, რომლებსაც აი ძირითადად ხო მაინც ვერ მივირთმევთ კარაქს და ზეთიანი საკვები გვიწევს. ამ დროსაც უკვე ორგანიზმი რაღაცნაირად ცოტა ღიზიანდება, ხო? ბოლო ამდენი ზეთიანი საკვებით და აი მინდა გითხრათ, რომ თუ ადამიანი მარხვის პერიოდში სწორად იკვებება, ამ დროს ჩვენი კუჭ-ნაწლავის სისტემას ამ დროს ძალიან უხვია მაგალითად მცენარეული ცხიმების ცილებით სავსე კი ჩვენი მენიუ და ძალიან ხშირად ადამიანები მიმართავენ სამარხო ტკბილეულს, შემწვარ მოხრაკულ კერძებს და რაც ასევე აზიანებს ჩვენი, მაგრამ თუ idеალურ შემთხვევაზე ვსაუბრობთ, მაშინ ასეთ შემთხვევაში კუჭ-ნაწლავის სისტემა პირიქით გადატვირთვას ახერხებს და მოსვენებას თუ სწორად მარხულობს და სამარხო მენიუს სწორად უნდა მივაწოდოთ. ეხლა idеალურ შემთხვევაში რა თქმა უნდა უმჯობესია ჯერ ხორცის კერძებზე უარი ვთქვათ და თევზეულით დავიწყოთ, მაგრამ ამ რეკომენდაციას ვფიქრობ არავინ გაითვალისწინებს და უფრო რეალობასთან ახლო რეკომენდაციები რომ მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს, მოდით მოვიქცეთ შემდეგ ნაირად. ესე იგი ბოლო ერთი კვირაა ხორცი არ მიჭა, მე ყოველთვის ესე ვიცავ მარხვას და ერთი ზრდიმა ყვალდილა გატენდე. პირველი ჩვევა და პირველი ისე თქვა წესი რაც გავითვალისწინოთ, რომ საკვების მიღების წინ არ დაგვავიწყდეს ერთი ჭიქა წყლის მიღება, ეს წყალი უნდა იყოს ოთახის ტემპერატურის, რაც მოამზადებს ჩვენს კუჭ-ნაწლავის სისტემას უკვე მისაღები საკვების გადასამუშავებლად, შეაფხიზლებს, ტონუსში მოიყვანს. რამდენი ხნით ადრე უნდა მივირთოთ წყალი? თქვა დილას გავიგე, მაგრამ აი სუფრა რო გაიშლება. აი 15-20 წუთით ადრედაც რომ მივიღოთ საკმარისია და ეს აუცილებლად არ იყოს ცივი წყალი, ოთახის ტემპერატურის რა თქმა უნდა უმჯობესია. გარდა ამისა, წყალი დაგვეხმარება, რომ ნაყროვანების შეგრძნება უფრო მალე დადგეს და ჩვენი მისაღები ულუფაც უფრო მოკრძალებული იყოს. ეხლა რაც შეეხება ხორცს, კი ბატონო მივირთვათ ხორცი, მაგრამ ეს არ იყოს ერთდროულად ქათმის ხორცი, ღორის ხორცი, საქონლის ხორცი, რაღაც ერთი კერძი ავირჩიოთ, მაგალითად, აი იყოს ჩაქაფული, კი ბატონო. ესეც ერთ-ერთი ესე ვთქვათ, ბონუსი იქნება ჩვენი ორგანიზმისთვის. ნინო ექიმის კურთხება გაგვიჩება ბაჩო ჩაქაფულზე ხვალ. კარგი არჩევანია, მინდა გითხრათ. ეს ხორცს როდესაც მივირთმევთ, იდეალური იქნება თუ ხორცთან არ იქნება მირთმეული კვერცხი, ყველი, ტკბილეული, ტკბილი გაზიანი სასმელები, ცომეული. მაშინ იტყვის მაყურებელი რა მივირთვა ხო, მაშინ გარნირად. ძალიან კარგი იქნება ბოსტნეულის კერძები, მაგალითად ფხალეული, სალათები, უხვად გვაქვს საბეჭდო. ფხალეული სალათები ხომ მივირთვით 40 დღე და ეხლა ცოტა მსუბუქე საკვებზე გვინდა გადასვლა. და იყოს რთული. ერთი ამოირჩიო.
სუყეო. ერთი მსუყე ავირჩიოთ. აი მაშინ ერთ კითხვას დაკისვამთ. აი მაგალითად ჩემნაირი ადამიანი, რომელიც გიჯდება ხაჭოს პასკაზე, რომელიც საკმაოდ მსუყე შემადგენლობის არის, იქ შედის არაჟანიც, ყარაქიც, ხაჭოც და ყველაფერი ერთად. ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოვიქცეთ? არ გეკრძალებათ, მინდა გითხრათ, მაგრამ თუმცა აქაც აქვს მირთმევის ხრიგი დრო. თავარი გადამწყვეტი მნიშვნელობა ამას აქვს დრო. და უმჯობესია თუ მიირთმევთ თქვენს გემრიელ პასკას დილის საათებში, მაგალითად, ერთ ფინჯან ყავასთან ერთად. მაგალითად, საუზმე ან სამხარი იყოს აღნიშნული, მე ვფიქრობ, თანაც ძალიან კარგი დღის დასაწყისიც არის და დღის განმავლობაში მოახერხებთ მეტწილად მიღებული კალორიების უფრო მარტივად გახარჯვას, ვიდრე დაუშვათ ღამის საათებში. აი ჩვეულებრივი პასკა, ტრადიციული პასკა, რომელიც ასევე საკმაოდ ისეთი ძიმეა, ხო, მსუყეა. აი ამ შემთხვევაშიც აი თქვათ ის სანელებლები, რაც არის ბევრი ხო, კარდამონი, იმბირი და ასე შემდეგ, ზოგიერთ ადამიანში ალერგიასაც კი იწვევს. აი ამ შემთხვევაში თან რომ მივირთვათ და თან პრევენციისთვის რა შეიძლება ამ შემთხვევაში რო გავაკეთოთ? მე ყოველთვის აღვნიშნავ და ჩემს პაციენტებსაც ვეუბნები, რომ კვება ეს არის ერთგვარი სიამოვნებაც და სიხარული ჩვენი ორგანიზმისთვის, ამას ვერ გავექცევით და ბუნებრივია, ძალიან ისეთი მკაცრი კატეგორიული აკრძალვები არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. პასკაც ფიქრობ საღდგომო სუფრის განუყოფელი ნაწილია და ასეთ შემთხვევაში უფრო ნაკლები სანელებლებით შეზავებულ პასკას მიანიჭებთ ყურადღება კი. მაგრამ თუ ალერგია არ აქვს, არ ეკრძალებათ იყოს სხვადასხვა გემოებით, სანელებლებით შეზავებული პასკა და აი პრევენციისთვის მაშინ აი სადაც არ იქნება თხილი, შოკოლადი, სადაც ბევრი სანელებელი მაგალითად დამატებული, აი ალერგიულ ადამიანებმა უფრო სუბუქად ესე ვთქვათ, ნაკლები სანელებლების გარეშე რომ მიირთმევენ. და ის ადამიანებიც ვიცი, ვინც იძახის, რომ ძალიან მიყვარს, მე არ ვარ ეს ადამიანი, ბაჭო, მე ნუ შემომხედავ, გთხოვ. არიან ადამიანები, რომელსაც ჩვეულებრივ ტრადიციულ პასკაზე უყვარს კიდე ხაჭოს პასკის გადასმა და ასე მიირთმევენ. ეს მინდა გითხრათ, რომ ნამდვილი შოკი და ბომბია ჩვენი კუჭუკანა ჯირკვლისთვის, ჩვენი თავის ტვინისთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობით შაქარი შედის ამ დროს ორგანიზმში, რაც ასევე ხელს შეუწყობს თუ ვინმეს აქვს შაქრიანი დიაბეტი, არტერიული ჰიპერტენზია, აღნიშნული დაავადებების გამწვავებას და მარტივად ზედმეტი კილოგრამების დაგროვებას. ამიტომ არ გეკრძალებათ, ერთი პასკა შეუძლია მირთვას, მეორეც ოღონდ არა ერთად და დღის პირველ ნახევარში ცალ-ცალკე. ასევე კვერცხიც მინდა აღვნიშნო, იმიტომ რომ საღდგომო სუფრის ერთ-ერთი განუყოფელი ნაწილია და აი როგორც თქვი, კარგი იქნება თუ კვერცხს არ მივირთმევთ ხორციან კერძებთან ერთად ღამის საათებში საღდგომო სუფრასთან, იყოს ეს დილის საათებში მაგალითად საუზმე დავიწყოთ მოხარშული კვერცხით, ეს საუზმის ერთ-ერთი კარგი ვარიანტიც არის და თან საღდგომო წითელ კვერცხსაც მივირთვოთ ჩაგვეთლება ესე ვთქვათ მიღებაში. რატომ არ შეიძლება ერთად მირთვება ხორცის და კვერცხის? იმიტომ რომ თავად კვერცხი არც თუ ისე მარტივად მოსანელებელი პროდუქტია, ჩვენი კუჭნაძავი თან ცილა და სხვადასხვა ცილის ერთდროულად მიღება ის ძალიან დიდი დატვირთვაა ჩვენი ორგანიზმისთვის. ხორცის ცილა და კვერცხის ცილა. აი თქვენ წარმოიდგინეთ, იყავით შვებულებაში, კარგად დაისვენეთ და გამოდიხართ სამსახურში და ერთდროულად რამოდენიმე რთული საქმე დაგეკისრათ. ხოდით სტრესში ჩავარდები და შეიძლება ვერც ერთი საქმე გააკეთოთ და თუ დაუშვათ ერთი საქმე გექნებათ შესასრულებელი, უფრო გონივრულად მიყვებით, უფრო მარტივად გაართმევთ თავს. ასეა ჩვენი კუჭნაწლავის სისტემაც. ეს ჩვეულებრივ ცხოვრებაშიც ესეა, რომ ანუ ცილებზე ჩვეულებრივ ცხოვრებაშიც ესეა, რომ აი ჩვენს ორგანიზმს უნდა მივცეთ ყოველთვის და არა მარხუშ და მარხუშ შემთხვევაში მით უმეტეს ანუ ცილებზე ვარ ვიძახი დიეტას, ეს იმას არის შესაძლოა ყველაფერი რამოდენიმე ცილა არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი დატვირთვა ჩვენი ორგანიზმისთვის. ასევე არ უნდა დაგვავიწყოს, რომ ჩვენს კუჭნაწლავის სისტემას ყავს მეგობარი ბაქტერიები, კეთილი ბიფიდო და ლაქტობაქტერიები, რომლებიც ეხმარებიან საკვის მონელებაში, დაქუცმაცებაში და მათ რომ თავიანთი საქმე კარგად შეასრულონ, ამისთვის ჭირდებათ ბოჭკო. ბოჭკოს მთავარი წყარო კი ეს არის ბოსტნეული. ამიტომაც შეიძლება მოგბეზრდათ, განსაკუთრებით ვინც მარხვაზე იმყოფებოდათ ბოსტნეულის მირთმევა, მაგრამ მაინც არ დაგავიწყდეთ, რომ საღდგომო სუფრაში, არა უბრალოდ ყოველგვე მარხვის შემდგომ სუფრაში ჩართოთ დიდი რაოდენობით ბოსტნეული. აი ბოსტნეულზე ვისაც აქვს თქვათ ცოტა შებერილობა. აი ამ შემთხვევაში რა ბოსტნეული იყოს, მოთუშული ბოსტნეული იყოს, რომელიც ნაკლებად მოწალული იყოს მაგალითად,
რომელიც ნაკლებად გამოიწვევს ესე ვთქვათ კუჭნაწავლის სისტემის გადატვირთვას. ასევე ხრიკი იმ ადამიანებისთვის, ვისაც არ უნდა წონაში მომატება და უფრთხილ ზედმეტ კილოგრამებს, ხორცთან და ნებისმიერ ცხიმიან საკვებთან მირთმეული ბოსტნეული ანელებს გლუკოზის, ანუ შაქრის ათვისებას ორგანიზმში, მამნეცხიმების უნდა მივირთვათ და ეს ასევე შეანელებს მამნეცხიმების, მამნე ქოლესტერინის ათვისებას ჩვენს ორგანიზმში, ამით ერთის მხრივ ხელს შეუწყობს ზედმეტი კილოგრამების რომ თავიდან ავირიდოთ და ნაყროვანების შეგრძნებაც უფრო მალე მოდის ბოსტნეულთან ნებისმიერ კერძ თუ ბოსტნეულს მივატანთ, ვიდრე ბოსტნეულის გარეშე. იდეალურია ჩაკაფული ხორციც არის და ბოსტნეული. კი ბატონო, ამიტომ შევაქე რომ ერთ-ერთი კარგი ვარიანტი აუჩევია ბაჭოს. ნამდვილად კარგი. აი მაშინ გადავალეხა კიდევ ერთ კითხვაზე, ხორცთან ძირითადად მოდის ხოლმე соусივით ან ბრინჯი, ან ბურღულეული, ან კარტოფილის პიურე, ხო? ძირითადად ესე მოდის. ამ შემთხვევაში რა რჩება მოგწევთ? აი გადაცემის დაწყების წინ რომ თქვი რომ ხორცთან ერთ-ერთი კარგი ვარიანტია ბოსტნეულთან ერთად რთული ნახშირწყალი თქო, ზუსტად ეს ვიგულისხმე, ბურღულეული რთული ნახშირწყალია და ძალიან კარგი არჩევანია, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ თვითონ ცილის გადამუშავებას ჭირდება ენერგია, ხო? საფოხი ენერგია. და ამიტომაც თუ ჩვენ ამას მივატანთ რთულ ნახშირწყალს, უკვე ორგანიზმს ჩვენ ვაწოდეთ იმ ენერგიას. ნახშირწყალი კარტოფილი არ არის. რთული ნახშირწყალი კარტოფილი არ არის, ძალიან კარგი შენიშვნა. ეს არის მაგალითად რუხი ბრინჯი, წიწიბურა, კუსკუსი. ვფიქრობ ბუნებაში ძალიან ბევრი არჩევანი გვაქვს, ბურღულეული შეგვიძლია. მაგრამ თუ დაუშვათ პიურია, აი თუ არჩევანს გავაკეთებთ, ჯობია პიურე იყოს, ვიდრე დაუშვათ ხაჭაპური, ისეთი ღვეზელები, ფუნთუშები, აი ყველაფერი ესე ვთქვათ შეფარდებითია. ანუ ეგრეთ წოდებული კოტლეტი და პიურე გამართლებულია ამ შემთხვევაში. ისე რა. არჩევანი აი კოტლეტი და პიურე ჯობია, ვიდრე მაგალითად კატლეტი და ხაჭაპური მაგალითად. ან შემწვარი კარტოფილი. ცუცა და უარეს შორის არჩევანი. მაგრამ კოტლეტი კატლეტი არ ვიცი და წიწიბურა ბევრად უფრო მისაღებია ვიდრე ალბათ პიურე უფრო მიყვარს. მაგრამ მინდა გითხრათ რომ ალბათ კარაქზე და რძეზე დამზადებული და თქვა და ეხლა თავისთავად ყველაფერი ზომიერების ფარგლებში მისაღები და შესაძლებელია. მეც თვითონ ამ მსგავსი პრინციპით ვიკვებები და აი დავუშვათ მე ყოველთვის ვამბობ აი ჩემს პაციენტებსაც ვურჩევ რომ აი ამ პრინციპით იკვებით რომ 80% იყოს ჯანსაღი მაქსიმალურად შეძლების დაგვარად ჯანსაღი რაციონი და ის 20% ზოგჯერ პიურე იქნება კარაქზე დამზადებული თუ შემწვარმოხრაკული კერძები, ამას ჩვენი ორგანიზმი გვაპატიებს და დამერწმუნეთ არც მარტივად აკრებთ ზედმეტ კილოგრამებს. იქნება მხოლოდ, ხო? თუ კვირაში ერთხელ იქნება. ნინო, იცი რა მაინტერესებს აი ეს გავრცელებული მითია თუ რეალობა, როდესაც იძახიან რომ რაც გინდა მიირთვი, ოღონდ ნუ რა თქმა უნდა, ვერც მოასწრებას არანორმალურად მირთვას 6 საათამდე. ეს ნამდვილად მითია, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ჩვენი ორგანიზმი ეს არის ერთი დიდი ლაბორატორია, რომელიც მუდმივად მუშაობს იმისთვის, რომ ჩვენ გამოვიყურებოდეთ კარგად, ვიყოთ ჯანმრთელები, ვიყოთ ფიზიკურად აქტიურები და აი ამოდენა სამუშაოსის რომ ასრულებს, ჭირდება საწვავი. თუ სწორ საწვავს არ მივაწოდებთ, ის ბუნებრივია კარგად ფუნქციონირებას ვერ შეძლებს. ამიტომ ყოველთვის გვახსოვდეს, რომ საკვები ეს არის საწვავი ჩვენი ორგანიზმისთვის, იმისთვის 6-მდე რომ მივაწოდოთ საწვავი მანქანასაც ხმერხობას ხამსაწვავს და არა, ის უნდა იყოს სწორი საწვავი. შეიძლება აი მაგალითად დღესდღეობით აი ნუტრიციოლოგიის, ენდოკრინოლოგიის რაღაც აი კვების ტენდენციებს რომ გადავხედოთ, უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება არა კალორიას, აი რა კალორიას მივართვებთ ორგანიზმს, არამედ რა ხარისხის საკვებს მივაწოდებთ. კი ბატონო, ჩვენ შეიძლება მაგალითად დღის განმავლობაში დაბალი კალორიაში მივაწოდოთ აი 1000-1200 კილოკალორია ორგანიზმს და ეს იყოს რაღაც ერთი ფილა შოკოლადი მაგალითად. ხო? იმას ჩვენი ორგანიზმი ვერ გამოიყენებს, იმიტომ რომ ეს მისთვის არ არის კარგი საწვავი, მაგრამ შეიძლება მივაწოდოთ 2000 კილოკალორია, ეს იყოს თევზი, ბოსტნეული, ხილი და ამას ყველაფერს დაწვავს და ენერგიაში მოიყენებს და ჩვენ სწორი და ჯანმრთელი კვება არის და არა კალორიების თვლა. და არა კალორიების თვლა და ძალიან ხშირად ითვლიან კალორიებს და არა შემადგენლობას. თუმცა აქვე მინდა ხაზი იმასაც გავუსვა, რომ თუ იმ ჯანსაღ პროდუქტსაც ეხა ძალიან დიდი რაოდენობით მივირთმევ და კალორიასაც გადავაჭარბებ, აქაც უკვე მე ესეც ესე ვთქვათ, უარყოფითად აისახება ჩვენს ბალანსშია ჭეშმარიტება. ბალანსშია ჭეშმარიტება. როგორც ყველაფერში, ჩემო ბაჭო. და ნინო, ბოლო კითხვა მექნება, აი წყალთან
მიმართებაში, ხო? ამბობენ რომ წონის მიხედვით უნდა დღესდღეობით რომ გითხრათ მედიცინაში რაღაც ერთი აზრი ჩამოყალიბებული და რომ გაიდლაინი რომ როდის უნდა მივიღოთ, რამდენი უნდა მივირთოთ, ისიც რომ კვების დროს აუცილებლად წყალი არ მივიღოთ, მაგრამ ყავას აუცილებლად უნდა დავაყოლოთ. ყავას აუცილებლად დავაყოლოთ. აი, რაც შეიძლება ბავშვად, ეხლა რაც ცნობილია და მეტნაკლებად ვიცით, რა შეიძლება რჩევა მიცეთ მაყურებელს, რომ იყოს დღის განმავლობაში აუცილებლად, ეხლა თან მით უმეტეს დათბა და უკვე სხეულის და ხო, უფრო გარეთ გვინდა გამოსვლა, მეტად გვინდა რომ ფიზიკურად აქტიურები ვიყოთ ამ ზიანამიტებში და შესაბამისად ჩვენი ორგანიზმიდან სითხის აორთქლება იზრდება, ამიტომ წყალზე მოთხოვნილებაც იზრდება. წყალი ასევე არის ბიოლოგიური გამხსნელი. თუ ჩვენ გვინდა რომ წყალში ხსნადი ვიტამინები, მიკროელემენტები მაქსიმალურად ავითვისოთ, უჯრედებმაც აითვისოს, მაშინ დიდი რაოდენობით ესე ვთქვათ წყალი უნდა მივირთოთ. სადაც 2 ლიტრამდეა საუბარი. ხა თუ ადამიანს აქვს ცირკმის დაავადება, გულსიზრდათა დაავადება, ბუნებრივია, იქ უფრო ნაკლები და უკვე ექიმი ურჩევს. აუმჯობესია დავუშვათ ამ 2 ლიტრში შედის ყავა, წყალი და სხვა წვენით, სუფთა წყალზეა საუბარი, ხო? მხოლოდ წყალზეა. ძალიან ხშირად ამას პაციენტებს მეკითხებიან, აი ჩაით რომ ჩავანაცვლო, ყავით რომ ჩავანაცვლო, არა, არ ნაცვლდება, საუბარია სუფთა ჩვეულებრივ წყალზე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. მე მგონი რომ ჩვენმა მაყურებელმა მიიღო ის რეკომენდაციები, რომელიც ახლა საავადმყოფოდ, არა მხოლოდ საავადმყოფოდ გამოადგებათ. თან ამ ხელა სტიმულია მე ასე ვაკეთებოდა, ასეთი ლამაზი ექიმი რო გირჩევს ამ ყოფს და რო გინდა რომ სულ შენც ასე გამოიყურებოდა, უფრო ორმაგად გაითვალისწინებ რჩევებს. ძალიან დიდი მადლობა გილოცავთ წინასწარ ბრწყინვალე დღესასწაულს აღდგომის. ჩვენ აუცილებლად ტკბილი ქვეყნის პასკით დაგასაჩუქრებთ. ხელს არის გაგიშვებთ. საუზმისთვის შემოვინა. საუზმისთვის აუცილებლად ყავაზე. როგორც თვითონ თქვით. რეკლამაზე უნდა გავიდეთ, რეკლამის მერე მალე დაგიბრუნდებით, ასე რომ დაგველოდეთ და არ გადასცეთ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა, ვინც მანამდე გვიყურებდით, ვინც ახლა შემოგვიერთდით, ძალიან საინტერესო სიუჟეტი მინდა წარგედგინოთ. ნაირა ნაჩხატაშვილის, მგალობელი ქალი, რომელიც თითქმის 9 საუკუნეა სამების საკათედრო ტაძარში ყოველ წითელ პარასკევს იესოს დატირებას ასრულებს. გალობა ანგელოზებმა მასწავლესო, ამბობს ჩვენთან საუბრისას და იმ ისტორიას იხსენებს თუ როგორ სთხოვა პატრიარქმა ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირში დავით გურამიშვილის ლექსზე დაწერილი ამ საგალობლის შესრულება. წლები გავიდა, თუმცა საგალობელი დღემდე ბევრი ქრისტიანისთვის გამორჩეულად ემოციურია და მის მოსასმენად მრევლი სხვადასხვა ტაძრებიდან ყოველ წითელ პარასკევს სამებაში იკრიბება. სხვა საინტერესო ისტორიებს ნაირა ნაჩხატაშვილის ცხოვრებიდან ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ, რომელიც ანა ზაქაშვილმა მოგვიმზადა. მე როგორც ვიხსენებ 80 წლიდან უკვე ვგალობდი აი ამ საგალობელს. იმიტომ რომ ესე მოისურვა უწმიდესმა რომ ამ ტექსტზე გურამიშვილის ტექსტზე შექმნილიყო საგალობელი. ბევრ კომპოზიტორს დაევალა რომ დაეწერათ ამ ტექსტზე, ხო, ოღონდ მე უნდა შემესრულებინა სოლო. მეც იქ ვიყავი მოსმენის დროს მოვისმინეთ ყველა და ნაირა რო წავიდნენ ისინი, აბა რა სიტყვიო და რომელი მოგეწონაო ყველაზე მეტად და მე ვთქვი თქვენო უწმიდესობა ყველა ლამაზია. ყველა თავისებურად ლამაზია, მაგრამ არ უნდა გართულება მეთქი. ეს არის ძალიან უბრალოდ ღვთისმშობელი როგორც დაიტირებს თავისი ესოს ქართველი დედა რო დაიტირებს შულს ახლა დატირებები ხო მოგვისმენია და ესე უშუალოდ აბა როგორო აბა ხო დავიღე ტექსტი და იქვე დავიწყე გალობა იქ ბანი დავაჭერინე გოგოებს ხო და ხო ეგ არის ეგა და დღეიდან
შენ ამ საგალობელს იგალობებო. მე რომ ფიქრობ, აი როგორ შეიძლება ამდენი წელი ერთი და იგივე იგალობო ერთი და იგივე და არ მოსყინდეს ხალხს. მოწყენა კი არა. ხალხი იქ რეკვებია, იქ შემხდებიან ხო იგალობებ. სხვა ტაძრებიდანაც კი მრევლის სხვადასხვა ტაძრისა ისინი მორბიან ხოლმე რომ აი ამ ეს საგალობელი მოისმინონ. ჭირისუფალი ვარ, რა შინაგან და ჭირისუფალი ვარ და ამას რომ გალობ, მე არ ვიცი, როგორ შეიძლება რომ ეს ტექსტი წაიკითხო ქრისტეს ვნებანი. ქრისტეს აი ესეთი წამება წაიკითხო და აქ შენ სული და გული არ ჩააგზავო და აქ შენ არ ევედრო უფალს რომ ხალხმა მოითმინოს ისევე როგორც ჩემო იესომ მოითმინა დიდება მოთმინებასა შენ საუფალო. საერთოდ ჩემი ოჯახი მუსიკალური იყო. დედა მღეროდა, მამაც მღეროდა და სასულე ინსტრუმენტებს კარგად ფლობდა. ჩემზე უფროსი ძმები ერთი მღეროდა, მეორე ძმა აკორდეონს უკრავდა, აბსოლუტური სმენა ჰქონდა და ეს მუსიკა როგორ იყო, იცით, ეს სავალდებულო იყო ყველასთვის. თუმცა მათემატიკური ნიჭი მქონდა და ეს ცდილობ, რა ვიცი, დარწმუნებული ვიყავი, რომ რაღაცა ისეთ სპეციალობას ავირჩევდი. მერთხელ უკვე დამამთავრებელი კლასი იყო მე-7 კლასი და უფროსი პედაგოგი მეუბნება, მეკითხება, ხომ აბარებო ისა მუსიკალურშიო და მე ახლა ისეთი ეხლანდელი ბავშვები არიან თამამები, თორე მე უფრო მოკრძალებული ვიყავი და მეუბნები და დიახ ვაბარებ მეთქი. უარი რომ ვერ უთხარი. ხო და აბარაო, რას ლაპარაკობო და სად აბარებო და საფორტეპიანოზე რას ლაპარაკობ? არავითარ შემთხვევაშიო შენო, მეო ხვალ მოგიტანო რეპერტუარსო და შენო და ჩააბარო საგვუდო სადირიჟორო. ამისთანა ნიჭიერიო, ეხლა სხვაგან ხო ვერ წავხო. და არა და საერთოდ არ ვაპირებდი მუსიკალურში ჩაბარებას. აი ესე მექანიკურად მოვხვდი მუსიკალურ ტექნიკუმში. გაკვეთილები როცა გვიცდებოდა ხოლმე სიონთან ახლოს იყო ჩემი პირველი სამუსიკო სასწავლებელი და აი ამ გაკვეთილების გასცემის სხვები რო დადიოდნენ ხოლმე კინოთეატრებში და ისინი ფილმებს უყურებდნენ ერთობოდნენ და ჩვენი დასასვენებელი და ის რაღაცა ძალიან მიგვიწევდა ტაძარში. ხო ტაძარში ჩავდიოდით ხოლმე იქ ვიჯექი და თქვენ წარმოიდგინე მანამ სწავლობდი არასოდეს არ შევსწრები ვარ გალობას. აი სასწაული იყო, თუმცა კი სულ მივდიოდი ხოლმე, ეს მექანიკურად. და ერთხელ ჩვენმა პედაგოგმა დამიზახა და მეუბნება, კარები ჩაკეტა, არავის რო არ გაეგო და უკრავს რაღაცა ნაწარმოებს მინდაო მოგასმენინო. აბა შენი აზრით, სად მოუხდებაო ამ სიმღერას, თუმცა კი მრავალჟამიერი იყო. ხო და მე ვუთხარი ეს დარწმუნებული ვარ მეთი რომ ტაძარში იქნება. შენ გინდაო ტაძარშიო, არიგალობებდიო და ვაიმე, ჩემზე ბედნიერი ვინ იქნება ისედაც სულ იქ დავდივართ მეთქი, მე და ჩემი მეგობარი. ასე გავხდი მგალობელი. წინააღმდეგობები რასაკვირველია. როგორია ახლა კომუნისტური წყობიდან უცებ ამდენი ხალხის შემოყვანა ტაძარში კონსერვატორიაში სწავლების პერიოდში და მიბარეს და მეუბნებიან
ჩვენ ვიცით რომ ტაძარში გალობო და მე კიდე ამაყად დიახ. ხო და ჩვენ რო კარგი სამსახური შემოგთავაზოთო მე ვთქვი ეს სამსახურიც არის და სულის რა ვიცი არ ვიცი გადასარჩენად ადამიანმა რა უნდა ქნას ხო და რაღაცა ხან რა შემომთავაზეს ხან რა ამას ვიზავთ ამ ხო და მე რასაგვირველია ორი აზრი არ არსებობდა რომ მე მაგათ წავყოლოდი აქედან გამომდინარე რადგან მე უარი ვთქვი ერთშენიერ დღეს გამოგრული იყო გაირიცხოს კონსერვატორიიდან ხო გამრიცხეს მაგრამ სხვადასხვა მე თვითონვე მომაკითხეს თვითონ უკვე პედაგოგებმა მე ხო უკვე ნელ-ნელა ყველაფერი გამოსწორდებოდა და რა ვიცი შემოთავაზებები ძალიან ბევრი მქონდა სად არა ნუ მოკლედ ყველგან მეძახდნენ ხოლმე აი იცით როგორ შეკვეთილი მისავით მომღერალივით ხო უცებ უმღერებდი და რა მე ტაძარში ვგალობ ისა და ყველა მთავაზობდა სოლისტობას ჯანსუღ ხახიძესთან ყველა სიმფონია მე მაქვს ნამღერი ესა საფრანგეთში და შვეიცარიაში როდის წავედით იცით იქ კარმინა ბურანა უმღერე და მოღონდ ეს როგორ იყო იცი ერთჯერადივით ვიმღერებდი აი ხო გეუბნებით მრავალჯერადად მომიწია მაგრამ ოფიციალური სამსახური არ ქმევია ამას შემეძლო მაგრამ რატომღაც აი იქვე ხომ მივხვდი რომ არა ჩემი ადგილი არ არის აქ არ არის ყოველთვის ერთი მოხუცი დადიოდა ტაძარში თავის ქალიშვილთან ერთად და რას მეუბნებოდა რომ შემხვდებოდა ის ქალბატონო ნაირა მადლი მაშინ ახალგაზრდა ვიყავი მადლი და აი ამას ყოველთვის უფალს ვთხოვდი რომ გზა დაელოცა მადლი არ წამართვა მეთქი აი ეს მადლი ხალხის სიყვარული რო გაძლევს ის ეკლესიაში ლოცვით რომ მადლი მოგაქვს და ამას რო ვთხოვდი უკვე ვიცოდი რომ რა საქმეზეც ვიდივარ არ არსებობს შანსი და ყოველთვის უკეთესი ნაბიჯები იდგმებოდა ჩემო ძვირფასებო, ჩემო ქართველო, ჩემო დიდებო, პატარებო, მოხუცებო, ახალგაზრდებო, ყველას გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. ყველას ოჯახი გაბრწყინებული ყოფილიყოს. ყველას ოჯახში შესული იყოს ქრისტე თავისი ბრწყინვალებით, თავისი დიდებით და თავისი უამრავი სიხარულით. ყველა ოჯახს უსურებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და უფლის მიერ ყველა დაირსიკეთეს. ამინ, დიდი მადლობა. ანას ასეთი არაჩვეულებრივი სიუჟეტისთვის და ასეთი არაჩვეულებრივი ადამიანის კიდევ ერთხელ გაცნობისთვის. და დღევანდელი და ხვალინდელი დღის მადლი სრულიად საქართველოს ქალბატონ ნაირას მადლობა ამ არაჩვეულებრივი მისიისთვის, რომელიც მან იკისრა და გვატკბობს მისი ჰანგები. თუ რა საინტერესო ცხოვრება აქვს გავლილი, რა საინტერესო ამბები მოგვეყვა. ჩვენ ძალიან კარგი ამბავი გვაქვს კიდევ ერთი, სანამ ჩვენს ძვირფას ტელემაყურებელს დავემშვიდობოდეთ, საღდგომო სიმღერა პატარები შემოგვიერთდნენ, რომლებიც ნანა გველესიანის კომპოზიტორობით შეასრულებენ სიმღერას და გაგვილამაზებენ დღევანდელ დილის ეთერს. დილა მშვიდობისა, გოგონებო, ლამაზებო, კარგებო, გილოცავთ წინასწარ აღდგომის ბრწყინვალე. დილა მშვიდობის გოგოები და მადლობა რომ გვესტუმრეთ. შეგვიძლია მე მგონი რომ მოვისმინოთ თქვენი ჰანგები. სიამოვნებით.
კეთისაო ციდან მომესალამე ტრედო შვიდობისაო სხივოციდან დაეშვი შოკით ბინემზისაო დამბავი გვახარე ქრისტეს Bachman Tisao Natoban Mongwipine Madri Vazisjurisao Schiwotsidan Daeshwi Shukip Pinem Zizao Dambavi Guachare Christe Sart Komisao Bravo, გილოცავთ გოგოებო წინასწარ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. და ძალიან დიდი მადლობა ასეთი ულამაზესი სიმღერის შესრულებისთვის. დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემაც კი მე მგონი დასასრულს მიუახლოვდა და აქვე მინდა სანამ დაგემშვიდობებით კიდევ ერთხელ სოლიდარობა გამოუცხადო ახალ თეატრს დავით დოიაშვილს. მიულოცოთ ჩვენ სინდისის პატიმრებს, რომლებიც აბსოლუტურად უკანონოდ და უსამართლოდ ხდებიან აღდგომას. 4 კედელში მე დარწმუნებული ვარ რომ ისინი ძალიან მალე დატოვებენ და სამართალი იზეიმებს, დატოვებენ ციხის კედლებს და შემოგვიერთდებიან და ვიცხოვრებთ თავისუფალ და დამოუკიდებელ საქართველოში, რომელსაც აუცილებლად მოვიპოვებთ კიდევ ერთხელ. ნამდვილად ვუერთდები რა თქმა უნდა ბაჩოს სიტყვებს გილოცავთ პირველ რიგში აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს, ულოცავ სინდისის უკანონო პატიმრებს, ქალბატონ მზია ამაღლობელს, რომელიც როგორც წესი და რიგი ალბათ უნდა ყოფილიყო სახლში, უნდა ყოფილიყო პასკებით, წითელი კვერცხებით და არის დღეს უჩვეულო ამპლუაში, მაგრამ ესეც ძალიან მალე გაივლის და გამარჯვება ძალიან ახლოს არის. ვუერთდები, რა თქმა უნდა, ვასო აბაშიძის მუსიკისა და დრამის თეატრის ყველა მსახიობს და დავით დოიაშვილს და ყველას ჩვენი თანადგომა და სიყვარული. ასე რომ დაგემშვიდობებით, ჩვენ მომავალ შაბათს შევხვდებით ისევ დილის ლაივის პირდაპირ ეთერში, დილის 9 საათზე. გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს.